საქმიანი მაყურებელს ტელეპიროლზე და სოციალურ ქსელებში BMG-ის გუნდი მომდევნო 3 საათის განმავლობაში საინტერესო სამშაბათ დღეს იწყებს. IMF-ი განახლებული მიმოხილვით საქართველოს $40 მილიონ გამოუყოფს. Mercedes ვერა მარტინის თქმით, მთლიანად პროგრამის ფარგლებში საქართველოსთვის დამტკიცებული ფინანსების ოდენობა $210 მილიონი იქნება. სასესხო რეგულაციებით მიღებულ მდგრად განვითარებას ფულზე კრედიტუნარიანი კლიენტების ხელმისაწვდომობის ზრდა უნდა მოყვეს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა ცვლილებები დაანონსა, რამაც მდგრადი დაკრედიტება უნდა დააბალანსოს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის ყველა კრიტერიუმი შეასრულა. მთლიანი შიდა პროდუქტი სტაბილურად მზარდია და ფასებით სტაბილურია. საბანკო სექტორი კი პოტენციური შოკების გამკლავებისთვის მზად არის. გონეტაძემ ფონდის მიმოხილვის წარმატებით დასრულებაზე ისაუბრა. საერთაშორისო ბაზრებზე ქართულ პროდუქციაზე მოთხოვნა მზარდია. საქსტატის მონაცემებით იანვარ-აპრილში ექსპორტი თითქმის 18%-ით არის გაზრდილი. რძის კომპანიებში სოლიდური ინვესტიციების მოზიდვა ანონსდება. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნატურალური რძის პროდუქტების და განსაკუთრებით ყველის წარმოების აგრომეურნეობის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტად ასახელებს. სტომატოლოგიური დაწესებულებების 54% ინფექციის კონტროლისა და პრევენციის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. ამასთან დაკავშირებით დასკვნაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მიუთითა. საქართველოში ძიძობა სერტიფიცირებას დაექვემდებარება. ამასთან დაკავშირებით ჩანაწერი ბავშვის უფლებათა კოდექსის კანონპროექტშია გაკეთებული, რომელიც პირველი მოსმენაც პარლამენტში უკვე შედგა, თუმცა სერტიფიცირება სავალდებულო არ უნდა იყოს. 20 მაისიდან მართვის მოწმობის თეორიულ გამოცდაზე რეგისტრაცია ელექტრონულად გახდება შესაძლებელი. საქართველოს ბანკმა Workplace-ის დანერგვასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი ბიზნეს პლატფორმა კომპანიებისათვის, რომლის მიზანიც ბანკის თანამშრომლებისათვის თანამედროვე საკომუნიკაციო არხის შეთავაზებაა. საქართველოს ბანკის კიდევ ერთი სერვისი გახდება. TPC დაზღვევა კი ჯანმრთელობის დაზღვევას იწყებს. დეტალებზე BMG აუცილებლად ჩავაყენებთ საქმის კურსში. სამშაბათს დილიდან მინდა შემოსავლებზე და ხარჯებზე საუბრით დავიწყოთ საქმიანი დღე. პირველ რიგში ყველამ ჩვენს შემოსავლებს უნდა გადავხედოთ და ახლა იმაზე დავფიქრდეთ, რამდენს ვიხდით გადასახადებში. რამდენია წინასწარ გაწერილი გარდაუვალი ხარჯი და რამდენს ვხარჯავთ მაგალითად საკუთარი სიამოვნებისათვის, გართობაზე, დასვენებაზე, მოწესრიგებაში, თავის მოვლაში, ან ნებისმიერი სხვა მიმართულებით. მოკლედ, რამდენს ვხარჯავთ ეგრეთ წოდებულ თავისუფალ ფულს და კონკრეტიკა ამ შემთხვევაში საჭირო სულაც არ არის. ძალიან მოკლე შესავლით უბრალოდ მინდოდა ხარჯებისათვის გადაგეხედათ. ახლა იმაზე უნდა დავფიქრდეთ, ის ფული, რომელიც ჩვენი გადასახადებით გროვდება, რაზე იხარჯება. სინამდვილეში ჩვენი გადასახადი მთლიან ბიუჯეტში ძალიან ცოტაა. ჩვენი პირადი ბიუჯეტისათვის კი მნიშვნელოვან თანხას შეადგენს. სად მიდის ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი თანხა? ძალიან ბევრ მიმართულებაზე და მათ შორის ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, იმისთვის რომ ნორმალურ გზებზე ვიაროთ, გამწვანებაზე, იმისთვის რომ ჯანსაღ გარემოში ვიცხოვროთ, ჯანდაცვის დაფინანსებაზე, განათლების დაფინანსებაზე, ჩვენივე დაქირავებული მთავრობის დაფინანსებაზეც, იმისთვის რომ ყველა პირობა, რაც მოწესრიგებულ უკეთეს ქვეყანაში ცხოვრების პირობების შექმნისთვის არის საჭირო, უზრუნველყო. მართლა წილხოდრობისათვის დაიხარჯა ასევე ჩვენი ფული და კიდევ ერთი ჩვენი ფული იხარჯება მაგალითად ტატუების მოცილებაზე. იუსტიციის მინისტრის თეატრულკენის განცხადებით, ყოფილი პატიმრებისათვის ტატუს მოსაშორებლად სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 48,000-ზე მეტი ლარი გამოიყო. 48,000 ლარი ალბათ ბევრი არ არის, ძალიან ცოტაც არის მთლიანი ბიუჯეტიდან, მაგრამ საინტერესო აქ პრინციპი, ანუ თანხის ხარჯვა კონკრეტული მიზნისთვის როგორ წყდება. თეატრულკენმა მოუწოდა სხვათა შორის პატიმრებს, რომ მოიხატავენ სხეულს, მერე რთული მოსაშორებელი რომ არ იყოს და ისიც აღნიშნა, რომ ეს 48,000 ლარი მხოლოდ 60-მდე ბენეფიტს
ფუნქციებს თუ ეყოფა, მაგრამ მოდით დავფიქრდეთ ამ დროს რა ხდება. იუსტიციის სამინისტროში განმარტავენ, რომ დატოვების მოშორება პატიმრების რესოციალიზაციის პროექტის ფარგლებში ხორციელდება და ზოგადად ამაში ცუდი არც არაფერი უნდა იყოს. პირიქით, რაც მეტი ადამიანი დაუბრუნდება საზოგადოებას, როგორც შრომისუნარიანი, საზოგადოების სრულფლებიანი და სრულყოფილი წევრი, მით უკეთესი ქვეყნისათვის და თითოეულისათვის ცალ-ცალკე, მაგრამ მეც რაღაცნაირად ჟღერს, როდესაც სახელმწიფო დატოვების მოშორებას აფინანსებს. ბიუჯეტის განაწილების ნაწილში კი სიახლეებია სხვათა შორის განათლების სამინისტროში, სადაც ბევრად მეტი თანხა უნდა დაიხარჯოს და ბევრად დიდ რიცხვებზეა საუბარი. მიხეილ ბატიაშვილის უწყებამ გუშინ მაღალკვალიფიციური პედაგოგებისა და სკოლის ადმინისტრაციის ანაზღაურების ზრდასთან დაკავშირებით ისაუბრა. მოგვიანებით ჩვენ სტუმართან ერთადაც ვისაუბრებთ ამ თემაზე. თავად სამინისტრო კი განმარტავს, რომ განათლების კომპლექსური რეფორმის ფარგლებში სკოლებში სწავლების ხარისხის გაზრდისათვის განათლების სამინისტრო ზოგადი განათლების მიმართულებით ცვლილებების ახალ ეტაპს იწყებს და რას მოიცავს ახლა ეს ეტაპები. რეფორმის ფარგლებში 2019 წლის სექტემბრიდან უფროსის წამყვანის ან მენტორის სტატუსის მქონე ყველა მასწავლებელს ანაზღაურება 150 ლარით და კიდევ უფრო მეტით უნდა გაეზარდოს. ხელფასის ზრდა კი ყოველწლიურად უნდა გაგრძელდეს და 2022 წლისათვის საშუალო ანაზღაურება 1500 ლარს უნდა გაუტოლდეს. სახელფასო ზრდა შეეხებათ ასევე რესურს ცენტრების, სკოლების დირექტორებს და ადმინისტრაციის თანამშრომლებსაც. პრაქტიკოსი მასწავლებლები კი, რომლებიც 2019 წლის ზაფხულში დაადასტურებენ მინიმალურ კომპეტენციას და აიმაღლებენ სტატუსს, რომელიც მათ ამ კომპეტენციის ფარგლებში აქვთ მინიჭებული ან ექნებათ, მიიღებენ გაზრდილ ანაზღაურებას ახალი სასწავლო წლის დადგომისთანავე, ეს არის 2019 წლის სექტემბერი. პრაქტიკოს მასწავლებლებს, რომლებსაც უფროსი მასწავლებლის სტატუსის მისაღწევად მოთხოვნები ნაწილობრივ უკვე დაკმაყოფილებული აქვთ, ასევე უჩნდებათ შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო მეტად აიმაღლონ სტატუსი და დამატებითი კრედიტ-ფულების მოპოვებით 2019 წლის ბოლომდე მიიღონ მზარდი და გაზრდილი ანაზღაურება. საინტერესოა კიდევ ერთი დეტალი. საპენსიო ასაკის პედაგოგებს, რომელთაც არ ექნებათ მინიმალური კომპეტენციის დადასტურების სტატუსის საამაღლების და შესაბამისად პროფესიული საქმიანობის გაგრძელების სურვილი, მათ პრივილეგია მიენიჭებათ, რომ ნებაყოფლობითი არჩევანის საფუძველზე 2019 წელს სახელმწიფოსგან მიიღონ ერთჯერადი ფულადი ჯილდო, 2 წლის ჯამური ხელფასი, შეუნარჩუნდებათ მათ ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტი მთელი სიცოცხლის განმავლობაში და ეს ერთგვარად არის შანსი იმის, რომ ახალგაზრდა პედაგოგებით ჩანაცვლდეს სასკოლო კადრები. ამავე დროს საპენსიო ასაკის პრაქტიკოს მასწავლებელს სახელმწიფოს მიერ ექნება ასევე შეთავაზებული ჯილდოს მიღების სურვილის გამოხატვის შესაძლებლობა. 2019 წლის განმავლობაში მათ ექნებათ შანსი, რომ თუ მასწავლებელს არ აქვს მინიმალური კომპეტენციის დადასტურების სურვილი, ამის შემდეგ უნდა განაცხადოს 2019 წლის მაისის ბოლომდე და თუ ვერ დააკმაყოფილებს ამ მინიმალურ კომპეტენციას, ჯილდოს მიღების სურვილის შესახებ უნდა მიეწოდოს სამინისტროს ასევე 2019 წლის ბოლომდე ინფორმაცია. ხოლო თუ მასწავლებელს არ აქვს სურვილი, ან ის ვერ დაადასტურებს მინიმალურ კომპეტენციას განმეორებით მცდელობისას, ან თუ მასწავლებელს აქვს მინიმალური კომპეტენცია დადასტურებული, მაგრამ არ უნდა რომ აიმაღლოს სტატუსი, მაშინ ჯილდოს მიღების სურვილის შესახებ 2019 წლის ბოლომდე უნდა მიეწოდოს ინფორმაცია შესაბამისად განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. კიდევ ერთი, რაც ამ ცვლილებით არის დაანონსებული, სახელმწიფოს ჯილდო გაიცემა არაუგვიანეს 2019 წლის სექტემბერსა. საპენსიო ასაკის პრაქტიკოს პედაგოგებს კი ორჯერ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ მინიმალური კომპეტენცია დაადასტურონ და აიმაღლონ სტატუსი, რაც თავის მხრივ, როგორც გვეკითხარით, შემდეგ უკვე ხელფასის მატებას გამოიწვევს. ორივე გამოცდის წარუმატებლად ჩაბარების შემთხვევაში კი მათ ექნებათ შანსი, რომ ისარგებლონ მინიჭებული პრივილეგიით, მიიღონ სახელმწიფო ჯილდო უკვე 2019 წლის შემოდგომაზე. ყველა ეს პრაქტიკოსი მასწავლებელი, რომელიც 2019 წლის ბოლომდე ვერც ერთი შესაძლებლობის ფარგლებში მინიმალურ კომპეტენციას ვერ დაადასტურებს, შესაბამისად ვერ აიმაღლებს სტატუსს, შეძლებს პროფესიული საქმიანობის გაგრძელებას სკოლის საჭიროებიდან გამომდინარე, ანუ მხოლოდ დროებითი ხელშეკრულების საფუძველზე და მათ შეუნარჩუნდებათ ის ხელფასი, რომელიც ამ დროისთვის აქვს. ანუ ხელფასების ზრდის ტენდენცია, რომელიც დაგეგმილია, მათ არ შეეხებათ. ამასობაში საქართველოს სხვათა შორის 40 მილიონი დოლარის ტრანშის მოლოდინში არის და ეს თანხა არანაირად კავშირში არ არის ამ ცვლილებასთან, რომელიც განათლების სამინისტრომ დაგვიანოსა, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები განათლებასთან დაკავშირებით საქართველოს მხარდაჭერას უცხადებენ. სავალუტო ფონდის მეოთხე მიმოხილვის დასრულების შემდეგ გავიგეთ ამ 40 მილიონის შესახებ და ფონდის დირექტორთა საბჭო ივნისში იმსჯელებს იმასთან დაკავშირებით მთლიანი პროგრამის ფარგლებში როგორ იქნება ათვისებული 210 მილიონი
მილიონი დოლარი. Mercedes ვერა მარტინმა ზრდის პოზიტიურ ტენდენციებზე და მოლოდინებზე ისაუბრა გუშინ მიმოხილვის დასრულების შემდეგ ეკონომიკურ რეალურ 4.6%-იან მატებაზე, რომელიც იქვე აღინიშნა, რომ ფაქტობრივად სიგარეტის და აქციზის წყალობით უფიქსირდება ქვეყანას და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის 7.7%-მდე შემცირებაზე. Mercedes ვერა მარტინმა მისია ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან და ფინანსთა მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე შეაჯამა, რომელიც გუშინ მთავრობის კანცელარიაში გამართული შეხვედრის შემდეგ იყო დაგეგმილი. პრემიერის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის დელეგაციის შემაჯამებელ შეხვედრაზე ამ პრესკონფერენციამდე კი აღინიშნა, რომ ფონდი მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებულ რეფორმებს, მიმოხილული იყო ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა და 2019 წლის ბიუჯეტის შესრულების შედეგები, განხილული იყო ასევე ქვეყანაში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები, მათ შორის განათლების რეფორმა და ადამიანური კაპიტალის განვითარება. დელეგაციის მიერ იყო შეფასებული ასევე სხვათა შორის დადებითად ეკონომიკური მდგომარეობა და ისიც აღინიშნა, რომ წელს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ საქართველოს ეკონომიკური ზრდა 4.6%-ის ფარგლებშია პროგნოზირებული, რაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია რეგიონში. ფონდის მისიის წევრები საქართველოში სამუშაო ვიზიტით, გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით უკვე პროგრამის მეოთხე მიმოხილვის ფარგლებში იმყოფებოდნენ და მისიას, როგორც გითხარით, Mercedes ვერა მარტინი ხელმძღვანელობდა, შეფასების დოკუმენტი კი ცოტა მოგვიანებით ექნება საქართველოს, გუშინ გაკეთებულ განცხადებებს, რა თქმა უნდა, ბიზნეს სიახლეებში დეტალურად და დაწვრილებით გაგაცნობთ. იქამდე ფართოდ გახილული თვალებით დილის საქმიანი განწყობა უკვე მარიამ ადამიანსთან და თათია ჩაფეჩაძესთან ერთად უნდა შევიქმნათ. მე მინდა ავიშენო კომფორტული ჩიტის ბუდე, თუ მინდა შევცვალო სამყარო. იმ შემთხვევაში თუ თქვენი პასუხი უკანასკნელი ნაწილი არის, მაშინ გილოცავ თქვენ პირველი ნაბიჯი გაქვთ სტარტაპებისგან გადადგმული. ეს კი კითხვაა, რომელიც ყველა დამწყებმა ენერგიულმა ანტრეპრენერმა უნდა დაუსვას თავის თავს, ვინაიდან სწორედ ეს კითხვა ავლებს იდეოლოგიურ ხაზს სტარტაპსა და მცირე და საშუალო ბიზნესს შორის. ეს არის მხოლოდ მცირე ამონარიდი Forbes Women-ის აპრილის ნომრის ერთ-ერთი სტატიიდან. რას ნიშნავს კონდე სტარტაპი? ამ კითხვაზე პასუხს კი ახლა მარიამ ადამია და თათია ჩაფეჩაძე სწორედ Forbes Women-ის სტატიაზე დაყრდნობით გაგწევენ. მარიამ, თათია, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. პირველ რიგში განვიხილოთ სტარტაპსა და ბიზნესს შორის განსხვავებები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ბევრია. მაგალითად, შეგვიძლია დავასახელოთ ზრდის ტემპი, პრობლემების გადაჭრის გზები, ბიზნეს მოდელი, თუმცა მაღალი რისკების ხარჯზე სამყაროზე წარუშლელი კვალის დატოვების სურვილი არის ის, რაც ყველაზე მეტად განასხვავებს სტარტაპს ბიზნესმენისგან. ვიდრე დეტალებზე ვისაუბრებთ, მოდი ავხსნათ საერთოდ რატომ არის მნიშვნელოვანი ვიცოდეთ განსხვავება სტარტაპსა და მცირე ბიზნეს შორის. განვიხილოთ, თათია, ბიზნესი სტარტაპისგან მნიშვნელოვანი ბოლო დროს განვითარებული მოვლენების ფონზე გახდა, რადგან პროგრამებმა, სახელმწიფო და კერძო სექტორის ინიციატივებმა სიტყვა სტარტაპი ძალიან გავრცელებული გახადა საქართველოში. ზოგადად საზოგადოებაში სტარტაპერობის სურვილის გამოთქმა რაღაც ახალი, ძალიან პოპულარული გახდა. ეს სასახად სასიხარულო და მნიშვნელოვანია ქართული სამეწარმეო ეკოსისტემის ფორმირებისთვის, თუმცა ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს სიტყვა სტარტაპი. უნდა ვაღიაროთ, რომ სიტყვის არასწორი მნიშვნელობით დამკვიდრებას ხელი სხვადასხვა დაწესებულებებთან ერთად თავად მედია საშუალებებმა შეუწყო, რაც ქართულ ანტრეპრენერებში პროტესტსაც იწვევს. ისინი თვლიან, რომ მცირე და საშუალო ბიზნესა და სტარტაპის ერთ კონტექსტში განხილვა არასწორია, რადგან ორივეს განსხვავებული მიზანი აქვს და განსხვავებული მართვა, დაფინანსების მექანიზმების ძიება და მიდგომა სჭირდება. სხვათა შორის ეს პრობლემა მხოლოდ საქართველოს არ ეხება და სინონიმებად მათი მოხსენება ევროპის სხვადასხვა ქალაქებშიც გავრცელებულია. მიზეზი კი შესაძლოა უკავშირდებოდეს იმ ფაქტსაც, რომ ზუსტი განმარტება საერთოდ არ არსებობს. გეთანხმები, ზუსტი განმარტება არ არსებობს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სტარტაპი ასოცირდება არა ლოკალურ საჭიროებებთან, არამედ პრობლემების მოგვარების გლობალურ პოტენციალთან. ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია რისკთან და კონკურენციასთან, სწორედ ამიტომ სტარტაპი არის მაღალრისკიანი ინოვაციური მეწარმეობა და შესაბამისად სტარტაპების 90% სამწუხაროდ წარუმატებელია. გარდა ამისა, სტარტაპი თავისი არსით ყოველთვის აგვარებს კონკრეტულ პრობლემას და ადამიანებს ცხოვრებას უადვილებს, ხოლო მცირე საშუალო ბიზნესს სულაც არ აუცილებელი ჰქონდეს მსგავსი მიზანი. ძირითადად კომერციული ბიზნესის მთავარი მიზანია შემოსავალი და ამ მიზნის მისაღწევად სხვადასხვა უკვე ხშირად გამოყენებულ მეთოდებს იყენებს, თუმცა ის შეზღუდვები, რაც ტრადიციულ ბიზნესს აქვს, ასევე იცავს მათ იმ დიდი კონკურენციისგან, რომლებიც სტარტაპებს ფართო ასპარეზზე ელოდებათ. სტარტაპსა და მცირე ბიზნესს შორის მთავარი განსხვავება ალბათ მაინც სწრაფად ზრდას უკავშირდება. მცირე ბიზნესისგან განსხვავებით, მას აქვს შესაძლებლობა
ჰქონდეს სწრაფად მასშტაბირებადი მოდელი. ეს ერთის მხრივ გულისხმობს ზრდის განსხვავებულ ტემპს პროპორციულობას დროის სხვადასხვა მონაკვეთში. მნიშვნელოვანი და განსხვავებული ფაქტორი სტარტაპსა და მცირე ან საშუალო ბიზნესს შორის ასევე არის ისიც, რომ დაფინანსების მექანიზმები ერთგვარად ხშირად მცირე ბიზნესს სჭირდება ერთჯერადი პირველადი დაფინანსება, ხოლო სტარტაპი ყველა შემთხვევაში რამდენიმე ეტაპად იღებს დაფინანსებას და ამის საპასუხოდ თავდაპირველად ხდება პროდუქტის სამუშაო ვერსიის შექმნა, მისი განვითარება და შემდგომ უკვე კონკრეტული სტარტაპიდან გამომდინარე მიზნების შესრულება. გარდა ამისა, მცირე და საშუალო ბიზნესისგან განსხვავებით, სტარტაპი ინვესტორისგან დაფინანსების გარდა ხშირად იღებს რჩევებსა და იზიარებს ასევე გამოცდილებას მსგავს დარგში მოღვაწე ექსპერტებისგან. ასევე მნიშვნელოვანია განვიხილოთ ეს საკითხი ინვესტორის მხრიდანაც, თუ რა კრიტერიუმები და მოთხოვნები აქვს უშუალოდ ინვესტორს სტარტაპის შემთხვევაში, თათია თუ შეგვიძლია რომ ესეც ჩავშალოთ. მარიამ, ირკვევა, რომ სტარტაპის შემთხვევაში ინვესტორს სჭირდება დამფუძნებელმა თავშივე იფიქროს ბაზრიდან გასვლის სტრატეგიაზე. ეს შეიძლება იყოს აქციების პირველადი საჯარო შეთავაზებაზე გატანა, გაყიდვა და სხვა. მე შევეცამ მცირე ბიზნესის დამფუძნებლებს დასაწყისში ამაზე ფიქრი არ უწევს და ის უფრო მეტად მოგების სწრაფად მიღებაზეა ორიენტირებული. საზოგადოებაში ასევე არსებობს აზრი, რომ სტარტაპი აუცილებლად უნდა იყოს მაღალტექნოლოგიური, თუმცა ეს არ არის აუცილებელი ფაქტორი. ტექნოლოგიური სტარტაპისთვის უფრო მარტივია სწრაფი ზრდის მიღწევა, რაც სტარტაპისთვის აუცილებელი ელემენტია, თუმცა არსებობენ არა მაღალტექნოლოგიური სტარტაპებიც, რომლებსაც აქვს სწრაფად მასშტაბირებადი მოდელი. მარიამ, ისე საინტერესოა კონკრეტული მაგალითების განხილვაც, რა შეგიძლია გითხრა ყველაზე წარმატებულ სტარტაპ კომპანიებზე. თათია, სტარტაპ კომპანიებიდან ყველაზე წარმატებულ მაგალითებზე თუ ვისაუბრებთ, აუცილებლად უნდა გამოვყოთ ნიუ-იორკში ყველაზე ძვირადღირებული სტარტაპი WeWork, რომელიც გულისხმობს მდგრად საერთო სამუშაო სივრცეს ანტრეპრენიორებისათვის, კეთილმოწყობილია, აღჭურვილია, გადამუშავებული ავეჯით და ქარის ელექტროენერგიით. დღეს WeWork-ს 54-ზე მეტი საერთო სამუშაო სივრცე აქვს ამერიკაში და მის ფარგლებს გარეთ და კომპანიის ღირებულება 45 მილიარდ დოლარს შეადგენს. ის მეოთხე ადგილზეა მსოფლიო სტარტაპერებში თავისი ღირებულებით. თუმცა მიუხედავად ამ ღირებულებისა და ასეთი სწრაფი ზრდისა, მისი დამფუძნებლები კვლავ თვლიან, რომ WeWork დღემდე სტარტაპია. ზოგადად სტარტაპი მცირე და საშუალო ბიზნესისგან სრულად განსხვავებულ სამუშაო კულტურას გულისხმობს. ის ხშირად ასოცირდება ახალგაზრდებთან, თავისუფალ სამუშაო საათებთან, ავტოფარეხთან, პინგ-პონგთან, თუმცა ამ ყველაფერზე მეტად სტარტაპი სტანდარტული მცირე და საშუალო ბიზნესისგან განსხვავდება იმით, რომ სტარტაპის დამფუძნებლებს აქვს დაუოკებელი ზრდის სურვილი ინოვაციების გამოყენებით, ხოლო გუნდს აქვს საერთო ღირებულებები, რომელსაც ყველა იზიარებს. საბოლოოდ, თათია, შეგვიძლია ითქვას, რომ არ არსებობს ზუსტი ფორმულა, რომელიც განსაზღვრავს სტარტაპის დეფინიციას, თუმცა არსებობს მკაფიო ხაზი, რომელიც განსაზღვრავს სტარტაპს დამწყები ბიზნესისგან, ხოლო ამ გამაერთიანებელი ნიშნების გარდა არსებობს სხვადასხვა სტარტაპისათვის დამახასიათებელი უნიკალური თვისებები, რომლებიც შეიძლება დამწყები ბიზნესისგან დამატებითი გასამიჯნი ფაქტორი იყოს. მადლობა თათიას და მარიამს ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის. სხვა დეტალებისათვის კი Forbes Women უნდა წაიკითხოთ და ძალიან საინტერესო ისტორიებს გაეცნოთ. მათ შორის მათზე, ვინც უკვე დიდი ხანია სტარტაპის ეტაპი გადალახეს, შექმნეს გიგანტური კომპანიები, ან სრულად სხვები შექმნილ კომპანიებში მნიშვნელოვან თანამდებობებს იკავებენ. ასეთი ისტორიები დაძნებული ვარ, რომ საქმიანი მაყურებლისათვის განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობის იქნება მოტივაციის მიმართულებითაც. მათთვის, ვინც მოტივაცია უკვე შეიქმნეს და ძალიან საინტერესო ამბებიც შექმნეს ქვეყანაში, ბიზნეს სიახლეები გვაქვს მომზადებული და სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ. საქართველოს ენერგოსისტემას დამატებით 3 მეგავატი ელექტროენერგია შეემატება. საპენსიო ასაკის მასწავლებელს კი, რომელიც მინიმალურ კომპეტენციას ვერ დააკმაყოფილებს, 2 წლის ხელფასის ჯამრუდენობას შესთავაზებენ და ზღვავას კი შეუნარჩუნებენ. პირველ გამოცდაზე წარუმატებლობის შემთხვევაში პედაგოგებს წლის ბოლომდე ასევე გამოცდაზე მეორედ გასვლის შესაძლებლობა უჩნდებათ. ქვეყნების ჩამონათვალს, რომლებთანაც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ქვეყნის მოქალაქეების დასაქმების მიზნით მოლაპარაკებებს აწარმოებს, პორტუგალია, უნგრეთი, კვიპროსი, საბერძნეთი და ბულგარეთი დაემატა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, გარდა უკვე ჩამოთვლილი ევროკავშირის ქვეყნებისა, რომელთანაც ამ საკითხზე მოლაპარაკება მიმდინარეობს, ასევე ახალი ქვეყნები საფრანგეთი, პოლონეთი და გერმანიაც ჩნდება. საგარეო უწყების ინფორმაციით, ბულგარეთთან და პოლონეთთან ორმხრივი შეთანხმების გაფორმება მუშაობა უკვე დაწყებულია, ასევე პორტუგალიასთან შესაბამისი შეთანხმების გასაფორმებლად ექსპერტების დონეზე განსაზღვრულია პირველი შეხვედრაც. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, დროებითი შრომითი მიგრაციის ხელშეწყობის მიზნით საქართველო აქტიურად თანამშრომლობს ისრაელთანაც.
პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა 2018 წლის შეფასებასთან ერთად ახალი ინიციატივებიც წარადგინა. მარიამ ქრივიშვილმა აღნიშნა, რომ უახლოეს მომავალში ქვეყანაში ტურიზმი რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულებით გავითარდება, მათ შორის ერთ-ერთი სწორედ ტურიზმის სექტორში პროგნოზირების მექანიზმის ამოქმედება, რომელმაც მომდევნო რამდენიმე თვეში ქვეყანაში შემომსვლელი ტურისტების ვიზიტების სავარაუდო ოდენობა უნდა გათვალოს. ქრივიშვილი განმარტავს, რომ მნიშვნელოვანია მარკეტინგული მიზნობრივი მიმართულებები, რაც მათ შორის გულისხმობს იმას, რომ საქართველოს სტრატეგიულ ქვეყნებში ეგრეთ წოდებული წარმომადგენლობითი კომპანიები ეყოლება, რომელიც ქვეყანას შესაბამის კონსულტაციებს გაუწევს. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი სამეგრელოში გაზიფიკაციის პროცესის მიმდინარეობას გუშინ ადგილზე ეცნობოდა და ნათია თურნავამ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მოსახლეობასთან გაზიფიცირების სამუშაოების შესახებ ინფორმაცია პირადად წარადგინა, როგორც ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, მინისტრმა ადგილობრივებს გაზიფიცირების სამწლიანი სამთავრობო გეგმის დეტალები გაზის ტრანსპორტირების კომპანიის დირექტორთან ერთად გააცნო და ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა აღნიშნა, რომ გასული წლის შემოდგომაზე გაზიფიკაციის წინა ეტაპის დასრულებასთან დაკავშირებით მოსახლეობას რეგიონის სრული გაზიფიკაცია უკვე შესრულებული ექნება. თურნავა ამბობს, რომ გაზიფიკაციის ამ ეტაპის შემდეგ სამეგრელოს 75 სოფელი თუ დასახლებული პუნქტი ბუნებრივ აირს მიიღებს. საქართველოში ძიძობა სერტიფიცირებას უნდა დაექვემდებაროს, ამასთან დაკავშირებით ჩანაწერი ბავშვის უფლებათა კოდექსის კანონპროექტში ჩნდება, რომლის პირველი მოსმენაც პარლამენტში უკვე იყო. პროექტში აღნიშნულია, რომ სერტიფიცირებულ მომლელს ექნება უფლება ბავშვების აღზრდასთან დაკავშირებით სოციალური მუშაკისგან შესაბამისი მხარდაჭერა მიიღოს. სერტიფიცირება ნებაყოფლობითი იქნება. მიმდინარე წლის 20 მაისიდან მართვის მოწმობის თეორიულ გამოცდაზე რეგისტრაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ვებგვერდზე ან სწრაფი გადახდის აპარატის საშუალებით შესაძლებელი ხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ახალი სერვისი მართვის მოწმობის თეორიულ გამოცდაზე რეგისტრაციას ხდის მოქნილს და მოქალაქეები შეძლებენ თავად აირჩიონ რეგისტრაციის სასურველი ფორმა და წინასწარ სახელიდან გაუსვლელად დაგეგმონ ასევე გამოცდის ადგილი, თარიღი და დრო. ელექტრონული რეგისტრაციის მსურველი პირები სააგენტოს ვებგვერდზე SA.gov.gz შეძლებენ ელექტრონული განაცხადის შევსებას, მათ შორის აირჩევენ ქალაქს, გადაიხდიან სერვისის საფასურს და დააფიქსირებენ სასურველ დროს. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნატურალური რძის პროდუქტების და განსაკუთრებით ყველის წარმოების აგრომეურნეობის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტებს შორის ასახელებს და ოთარ დანელია ამბობს, რომ ხელისუფლება ხელს უწყობს სფეროში მეწარმეების მხრიდან ნებისმიერ ინიციატივას. ხელშეწყობის მაგალითად კი sagადასახადო რეჟიმი მოჰყავს. მისი თქმით, განსაკუთრებით ხელშეწყობა ექნება იმ მიმართულებას ინვესტიციების განხორციელებაში, რაზეც ის საუბრობს და ანონსებს, რომ მალე დასრულდება რამდენიმე ქართული კომპანიის მიერ სოლიდური საინვესტიციო პაკეტის მოზიდვის პროცედურა. ქართველი ფერმერები ევროპელი ფერმერების გამოცდილებას ეცნობიან. ნუშის და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციამ ნუშის და კაკლის აგროკულტურის მწარმოებლები ესპანელ და იტალიელ ფერმერებს შეახვედრა. იტალიური და ესპანური კომპანიების ფერმერებმა კი ადგილობრივებს ახალი ტექნოლოგიები წარუდგინეს, რისი საშუალებითაც ეს ქვეყნები დარგის საქმიანობას წარმატებულად ახორციელებენ. ნუშის და კაკლის ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების გაცნობა ფერმერებისათვის მანქანა დანადგარების, ასევე შესაბამისი ცოდნის ხელმისაწვდომობა სექტორში პროდუქტიულობის გაზრდას ხელს შეუწყობს. მსგავსი შეხვედრები და აქტივობები გვაძლევს საშუალებას, რომ დავანყაროთ კონტაქტები ქვეყნებთან, რომლებსაც უკვე აქვს კონკრეტული შედეგები ამ დარგში, რაც უკვე სამომავლოდ მოგცემს საშუალებას მარტივად ვიმუშაოთ როგორც გაყიდვის ნაწილში, ასევე იმ სტანდარტების შექმნაში, რაც დღეს მსოფლიო ბაზარზე არის. თელავის მუნიციპალიტეტში სტიქის შედეგად მიყენებული ზარალი 4 მილიონ ლარს აჭარბებს. თელავის მერმა განაცხადა ამასთან დაკავშირებით. შოთა ნარეკლიშვილის ინფორმაციით, რამდენიმე სოფელს კვლავ არ მიეწოდება სასმელი წყალი და მოსახლეობას სასმელ წყალს რეზერვუარებით აწვდიან. პრობლემის მოგვარებას კი მეწყრული პროცესები აფერხებს. მუნიციპალიტეტის მერმა ასევე განაცხადა, რომ ამ ეტაპზე სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები საავტომობილო გზის იმ მონაკვეთზე მიმდინარეობს, სადაც მეწყერია ჩამოწოლილი. მისი თქმით, ამ
ადგილებში ტექნიკა მუშაობს, ჯერ კიდევ არის ისეთი მონაკვეთები, სადაც წყლის დონე მაღალია და ნაპირ სამაგრ სამუშაოებზე მიდის მუშაობა, ზარალი საკმაოდ დიდია და არსებული მონაცემებით მხოლოდ თელავის მასშტაბით არის 4 მილიონის ზარალი დათვლილი. ჯერ კიდევ უწყლოდ არის დარჩენილი მოსახლეობის ნაწილი, რადგან წყლის სათავეებამდე მისვლა ვერ ხერხდება. ასევე პრობლემურია მშაველი ლეჩურის დამაკავშირებელი გზის მონაკვეთი, რომელიც მდინარე სტორმა დაანგრია. ტექნიკა კი ინტენსიურ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას, თუმცა დამატებითი ძალების საჭიროება დგას, ამბობს ნარეკვლიშვილი. ბოლო დღეების განმავლობაში უხმა ნალექმა კახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტი დააზარალა. არის სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ადგილობრივები თელავის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას ითხოვენ. ამ მოთხოვნით მათ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლობამ თვითმმართველობას ინიციატივას წარუდგინა და ამ მიმართულებით ჩატარებული კვლევის შედეგებზე საჭიროებებზე, არსებულ პრობლემებზე და მისი მოგვარების გზებზე მსჯელობაც უზრუნველყო. ინიციატივის ავტორის არასამთავრობო ორგანიზაცია თელავი ჩემი ქალაქის ხელმძღვანელის განცხადებით აუცილებელია, რომ ქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის საკითხის მოგვარება დღის წესრიგში იყოს, რადგან მისი არარსებობის გამო მუნიციპალიტეტში მცხოვრებლების უმეტესობა გადაადგილებას ვერ ახერხებს. ქალაქში ჩვენ არ გვაქვს მუნიციპალური ტრანსპორტი, რის გამოც ვერ ხერხდება ადამიანების გადაადგილება. ჩვენი ინიციატივაა, რომ ჩვენ თუ გვაქვს პრეტენზია, რომ ვიყოთ ტურისტული ქალაქი, მოწესრიგებული ქალაქი, თანამედროვე ქალაქი, ჩვენ მოვითხოვთ იმას, რომ იყოს თელავში საზოგადოებრივი ტრანსპორტი. გული შეგვტკივა, რა თქმა უნდა, ამ პრობლემაზე და არ მინდა ვინმე ისე ჩავიძლება დარჩეს, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა ამ მიმართულებით არ მუშაობს და არ ფიქრობს. თუმცა ერთობლივი ძალისხმევით ვფიქრობ, უფრო ადვილი იქნება ამ მიზნის მიღწევა. საცხოვრებენ პლანეტის უმდიდრესი ადამიანები. Forbes-ის და Wall-Street-ის მონაცემებზე დაყრდნობით, მარიამ ადამიანს ის ადგილები შეაჯამა, რომლებსაც მილიარდერები საცხოვრებლად უმეტეს შემთხვევაში ირჩევენ. რომელ ქალაქებს ირჩევენ 10-ციფრიანი ქონების მქონე ადამიანები და რატომ? მდიდრების გეოგრაფია უნდა ვნახოთ სიუჟეტში. სად ვეძებოთ პლანეტის უმდიდრესი ადამიანები? Forbes-ის მიმდინარე წლის ანგარიშის თანახმად მილიარდერების დაახლოებით 3/4 მსოფლიოს 10 ქვეყანაშია გადანაწილებული. მათი ქონების საერთო მოცულობა კი $6.8 ტრილიონ უტოლდება. ანუ იმაზე მეტს, ვიდრე პლანეტის ქვეყნების უმრავლესობის მთლიანი შიდა პროდუქტია. ცხადია, 10-ციფრიანი ქონების მფლობელებს შეუძლიათ იცხოვრონ იქ, სადაც უნდათ და ისე, როგორც მოუნდებათ, თუმცა მაინც უმეტესობა და თანაც სტაბილურად ერთსა და იმავე ქალაქებს ირჩევენ. მდიდრების გეოგრაფია კი ასე გამოიყურება. პირველი გაჩერება ნიუ-იორკია. ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე დიდ ქალაქში 84 მილიარდერი ცხოვრობს, რომელთა ქონების საერთო მოცულობა $479.7 მილიარდი და აღემატება მაგალითად ავსტრიის მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელს. უკვე მეხუთე წელია, რაც ქალაქი, სადაც ორი უმსხვილესი საფონდო ბირჟაა განთავსებული და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფინანსური ცენტრია მსოფლიოში, მდიდარი ადამიანების რაოდენობის მხრივ ლიდერ პოზიციას ართმობს. მათ შორის ყველაზე მდიდარია მაიკლ ბლუმბერგი. სიაშია ასევე კოსმეტიკური იმპერიის ესტე ლაუდერის მფლობელი რონალდ ლაუდერი და JP Morgan Chase-ის გენერალური დირექტორი ჯეიმს დაიმონი. 79 მილიარდერი იყრის თავს ჰონგ-კონგში, სიმდიდრის საერთო მოცულობა კი $315.5 მილიარდი. გლობალური ეკონომიკური კრიზისის დროიდან ჰონგ-კონგში ფასების სახლებზე მკვეთრი სამთავრობო პოლიტიკის გამო გაორმაგდა. ამ ფაქტით კი დეველოპერულმა კომპანიებმა ისარგებლეს, ხოლო სწრაფად განვითარებადი სექტორის წყალობით იმაზე მეტი მილიარდერი გამოიკვეთა ქალაქში, ვიდრე ეს წინა წლებში ფიქსირდებოდა. მილიარდერების გეოგრაფია კი კიდევ ერთ ქალაქს, პეკინს მოიცავს. აქ მდიდარი ადამიანების რაოდენობა 61. აქედან 17 ადამიანმა სიმდიდრე ტექნოლოგიური კომპანიების მეშვეობით დააგროვა, 12-მა კი უძრავი ქონებით. რაც შეეხება მთლიანობაში ქონების საერთო მოცულობას, ის 193.3 მილიარდია. პეკინიდან ლონდონში გადავინაცვლოთ. ქალაქს საცხოვრებლად შედარებით მცირე რაოდენობა, 55 ადამიანი ირჩევს, აქედან კი მხოლოდ 20-ია ბრიტანელი. დანარჩენები ინდოეთიდან, ესპანეთიდან და რუსეთიდან არიან. სწორედ ლონდონში დაიდობინა კომპანია IKEA-ს მფლობელმაც, რომელიც მაღალი გადასახადების თავიდან აცილების მიზნით შვედეთიდან საცხოვრებლად აქ გადმოვიდა.
კიდევ უფრო ნაკლები 45 მილიარდერი ცხოვრობს შანხაიში. რაოდენობა გასულ წელთან შედარებით 5 ადამიანით შემცირდა განსხვავებით სან-ფრანცისკოსგან, სადაც პირიქით მდიდრების სიას კიდევ 8 ადამიანი დაემატა. და ბოლოს, ყველაზე მდიდარი ადამიანების საცხოვრებლად მუმბაისაც ირჩევენ, სადაც მათი რაოდენობა ჯამში 37-ია, ხოლო სიმდიდრის საერთო ოდენობა 184,4 მილიარდი დოლარი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამდის პროგნოზის გაცნობის დრო არის საქმიანი დილის ეთერში. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ტრადიციულად ყველაზე სანდო ინფორმაციას გვაწვდის. ამინდი როგორც თავად ამბობენ, განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. დასავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს უმეტესად უნალექო დღე და აღმოსავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. სიტყვა არ არის გამორიცხული, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 24 გრადუსი იქნება, 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი ბათუმსა და ქობულეთში, ქუთაისში 27 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში 26 და ანაკლიაში 25 გრადუსი. ოზურგეთში 28 გრადუსი დაფიქსირდება და ონში 24, გორში 27 გრადუსი იქნება და ცხინვალში 26 გრადუსია მოსაოდნელი. მარნეულსა და რუსთავში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალციხეში 25 გრადუსი იქნება ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში მაქსიმალური ტემპერატურა 20 გრადუსი არის მოსაოდნელი. სტეფანწმინდაში დღის ბოლოს შესაძლოა არის იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 16 გრადუსამდე გათბეს ჰაერი. ახალქალაქში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექს ვარაუდობენ და 19 გრადუსი დაფიქსირდება. დღის ბოლოს შესაძლოა იყოს მცირე წვიმა თელავშიც და არ არის გამორიცხული ელჭექიც. მაქსიმალური ტემპერატურა კი 28 გრადუსი დაფიქსირდება. 28 გრადუსია მოსაოდნელი დედაქალაქშიც. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით. დღის ბოლოს კი ხანმოკლე წვიმა ელჭექით იქნება და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი. ესეთი ამინდია 14 მაისს მთელი საქართველოს მასშტაბით მოსაოდნელი. როგორი საქმიანი დილა გველოდება ამასთან დაკავშირებით აუცილებლად თავად უნდა დააზუსტოთ და გადაამოწმოთ ინფორმაცია და პირველი რეკლამის შემდეგ პირველ სტუმრებს უმასპინძლებთ სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. წლის სექტემბრიდან უფროსის წამყვანის ან მენტორის სტატუსის მქონე 25,000-მდე მასწავლებელს ხელფასი 150 ლარით გაეზრდება. 2022 წლისათვის კი პედაგოგების საშუალო ანაზღაურება 1500 ლარი იქნება. ამასთან დაკავშირებით განცხადება განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ პატიაშვილმა გუშინ გააკეთა. მისივე ინფორმაციით ზოგადი განათლების მიმართულებით ცვლილებების შემდეგ ეტაპს სამინისტრო სკოლებში სწავლების ხარისხის გაზრდის მიზნით ახორციელებს. ეს არის ერთადერთი თემა, რაზეც მინისტრმა გუშინ გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში და მას ვინცლობთ განათლების მინისტრის მოადგილეს ირინა აბულაძეს. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ვიდრე სტუმართან გადმოვალ კითხვით, ასევე ვიტყვი რომ გუშინ ცნობილი გახდა მასწავლებელთა სქემის ახალი დეტალების შესახებაც, კერძოდ საპენსიო ასაკის ის მასწავლებლები, რომლებიც არ იქნებიან სტატუსის ამაღლების მსურველები 2019 წელს პროგრამიდან გასვლის შემთხვევაში მიიღებენ ფულად ჯილდოს. საუბარია 2 წლის ჯამური ხელფასის ოდენობაზე ერთად და ამასთან ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტ სიცოცხლის
ცოცხლის ბოლომდე. ხოლო თუ პრაქტიკოსი მასწავლებელი სტატუსის ამაღლების ორი წარუმატებელი მცდელობის შემდეგაც ვერ აიმაღლებს სტატუსს, მას რჩება შესაძლებლობა სკოლის საჭიროებიდან გამომდინარე დროებითი ხელშეკრულების საფუძველზე განაგრძოს პროფესიული საქმიანობა. აღსანიშნავია, რომ პრაქტიკოსი საპენსიო ასაკის მასწავლებელი სტატუსის ამაღლების ორი წარუმატებელი მცდელობის შემდეგაც პროფესიიდან გასვლის შემთხვევაში ისარგებლებს პრივილეგიით მიიღოს ფულადი ჯილდო და დაზღვევა. უფრო მეტ დეტალს ირინა ბულაძისგან მოვისმენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობა თქვენი დროისთვის. საკმაოდ საინტერესო სიახლეები იყო, რასაც პრინციპში დიდი ხანია უკვე ელის საზოგადოება, რაც გუშინ დაანონსეთ. მოდი უფრო მეტად ჩავშალოთ, რაზეა საუბარი, როდიდან ამოქმედება ცვლილებები, ეხლა საუბრობ საპენსიო ასაკის პედაგოგებზე და რა არის ის ბენეფიტი, რასაც თავაზობთ მათ სკოლიდან გასვლის შემთხვევაში. დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის. ცხადია, ეს ცვლილება არის იმ კომპლექსური რეფორმის და იმ ინიციატივების ნაწილი, რომელიც ჩვენ პრაქტიკულად ჯერ კიდევ შარშან უკვე შემოდგომიდან დავიწყეთ. ეს გულისხმობს სწავლასწავლების ხარისხის გაუმჯობესებას სკოლაში და მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე შერჩეული საპილოტო სკოლების ფარგლებში ვახორციელებთ კონკრეტულ ინიციატივებს, რაც გულისხმობს დაწყებით საფეხურებზე კონკრეტულად მასწავლებლების და სკოლის ადმინისტრაციის დახმარებას იმისათვის, რომ პროცესი სწავლასწავლების მეტად სტუდენტზე ორიენტირებული გახადონ. აქცენტი გვაქვს ტექნოლოგიების გამოყენებაზე. მოგეხსენებათ, ყველა მოსწავლეს დაწყებით საფეხურზე აქვს ბუკები, რომლის გამოყენებაც ჩვენ მაშინ დაკვლევა მაჩვენა, რომ არის ძალიან მწირი, ასე ვთქვათ, და პრაქტიკულად მოსწავლეები მას არ იყენებენ, იმიტომ რომ მასწავლებლებს არ აქვს შესაბამისი ან სურვილი, ან უნარები, ან შესაძლებლობები და შესაბამისი აპლიკაციები, მაგალითად იმ ტექნოლოგიებში, რომ მოსწავლეები დაინტერესონ ტექნოლოგიით, როგორც დამხმარე საშუალებით და არა ერთადერთი და ასე ვთქვათ მიზნით აქტიური სწავლასწავლებისთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დღევანდელი მოსწავლის დაინტერესება სასწავლო პროცესით კიდევ უფრო რთულია, ვიდრე ეს იყო ჩემი წინათაობების დროს, იმიტომ რომ ტექნოლოგიები თავის სიტყვას ამბობს. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისთვის, რომ მოსწავლე იყოს და ჩართული აბსოლუტურად სასწავლო პროცესში და ყველა იმ შესაძლებლობებით მიიღოს განათლება, რაც მისთვის საინტერესო და ხელსაყრელია. ამიტომ ცხადია, ამ პროცესში წარმოიშვა მასწავლებლების თემა ისევ და ისევ, ხო? რეფორმას განათლების სამინისტრო ვერ განახორციელებს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შეუძლია იკვლიოს, განსაზღვროს პოლიტიკა, მაგრამ დანერგვის ფაზა არის მასწავლებელზე და დირექტორზე დამოკიდებული. საკლასო ოთახში ჩვენ ვერც ერთი ვერ შევალთ იმ სიხშირით და იმ ეფექტით, როგორც შევა მასწავლებელი და დირექტორი, ხო? ამიტომაც მასწავლებლების თემა ცხადია ბუნებრივად მოყვა ამ ყველაფერს. იცით, რომ 2015 წლიდან სქემა მოქმედებს მასწავლებლების, რამაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა იმაში, რომ მასწავლებლებმა სახელმწიფო პოლიტიკა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პირობები გაიუმჯობესეს, უკვე დიფერენცირება მოხდა, მიზანი გაუჩნდათ მასწავლებლების განვითარებისთვის, რომ საით მიდიოდნენ, თუმცა შედეგები გვაჩვენებს, რომ უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ხორციელდება სერტიფიცირება მასწავლებლების ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, კომპეტენციის დადასტურება, რომელიც გულისხმობს საგნობრივი და პედაგოგიური უნარების გამოცდებს და შემდეგ უკვე სქემა დაემატა, სადაც კრედიტ ქულებს აგროვებდნენ მასწავლებლები, მაგრამ დღეისათვის პროფესიაში ყავს 33,000 პედაგოგი, რომელიც არის პრაქტიკოსის საფეხურზე. ეს არის ყველაზე დაბალი საფეხური ამ სქემის სტატუსში, სადაც მასწავლებლებს უბრალოდ სახელმწიფო გაუმჯობესების შესაძლებლობა არ ეძლევათ, იმიტომ რომ მათ არ უცდიათ დავაზუსტებ არასდროს. იცით რა, 33,000 პედაგოგში ჩვენ ჯამურად სისტემაში ყავს 59,000 მასწავლებელი, 33,000 მასწავლებელი, რომელიც პრაქტიკოსის საფეხურზეა, მათი საშუალო სახელმწიფო ანაზღაურება დაახლოებით 450 ლარია. სქემის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მათ რომ ისარგებლონ სახელმწიფო ზრდით, ისინი ზედა საფეხურებზე უნდა გადავიდნენ. ამ 33,000 მასწავლებლიდან ძალიან ბევრი არის, რომელიც უკვე მზად არის იმისთვის, რომ შემდეგ საფეხურზე გადავიდეს უკვე შემოდგომაზე, იმიტომ რომ დადასტურებული აქვს გამოცდებითაც, კრედიტ ქულებიც მოგროვებული აქვს, თუმცა არიან მასწავლებლები, რომლებსაც ერთ-ერთი გამოცდა აქვს ჩაბარებული წარმატებით, ან არც ერთი არ აქვს საერთოდ შესაძლოა მცდელობა ჰქონდა, ან შესაძლოა არც ჰქონდა, იმიტომ რომ სახელმწიფო ზრდა არ მოეჩვენა, შესაძლებელია და თქვენ იცით, რომ ბევრი მასწავლებელი დაკავებულია შეიძლება კერძო რეპეტიტორობით ან სხვა სამუშაო შესრულებით. ინტერესის თემაც შესაძლებელია აქ იყოს. აი ეს ნამდვილად არ ვიცით კონკრეტულად რატომ 21,000 მასწავლებელს დღეის მდგომარეობით არ აქვს არც ერთი
გამოცდის მიმართულებით, ასე ვთქვათ, ნაჩვენების შედეგი. საპენსიო ასაკის მასწავლებლებთან დაკავშირებით არის განსაკუთრებული შემოთავაზება, იმიტომ რომ ამ 21000 მასწავლებელში 10000 მასწავლებელი არის საპენსიო ასაკის, 10000-ზე ცოტა მეტი და მათი დამსახურების და 8 წლის გათვალისწინებით ჩვენ გავაკეთეთ შეთავაზება და ეს იყო ვფიქრობ უმნიშვნელოვანესი ინიციატივა, რომელიც პრემიერ-მინისტრის დონეზე იქნა განხილული და დამუშავებული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ საბიუჯეტო ცვლილებებს მოითხოვს როგორც საპენსიო ასაკის მასწავლებლების ჯილდოს გაცემის საკითხი, ასევე ის სახელფასო ზრდა, რომელიც დაანონსდა 3 წლის განმავლობაში. ჯამში რამდენად ხდება იცით რა, ჩვენ ველოდებით ახლა შედეგებს, მოდი ასე ვთქვათ, მაისის განმავლობაში, დაახლოებით საუბარი არის 200 მილიონ ლარამდე, მაგრამ ჩვენ ველოდებით ახლა შედეგებს. ჩვენ მოგეხსენებათ მასწავლებლებს შევთავაზეთ 2 გზა. ერთი გზა არის სტატუსების ამაღლების გზა, რომელიც გულისხმობს უკვე სექტემბრიდან 150 ლარიან დანამატ სტატუსებზე და ეს ზრდა გაგრძელდება 2019 წლიდან 20, 21, 22 წლებში, ისე რომ საშუალო ანაზღაურება მასწავლებლისას მინიმუმ 1500 ლარს მიაღწიოს. თუმცა განსაკუთრებული შეთავაზება გვაქვს საპენსიო ასაკის დამსახურებული მასწავლებლების მიმართ, რომლებსაც ვთავაზობთ, მიუხედავად იმისა, ისინი გადაწყვეტენ გამოცდაზე გასვლას ამ კომპეტენციის დადასტურების მიმართულებით სვლას, გავლენ და მაინც არ იქნებიან შედეგებით კმაყოფილი ან გაუმჯობესებას გადაწყვეტენ 2019 წლის განმავლობაში, მათ ნებისმიერ დროს ექნებათ შესაძლებლობა გამოხატონ სურვილი სახელმწიფოს ჯილდოს მიღებაზე, რომელიც არის 2 წლის ხელფასი ჯამურად, რომელიც გაიცემა ერთიანად, საშუალოდ ეს დაახლოებით 8000 ლარია. გააჩნია რა ანაზღაურება აქვს ამ ეტაპზე პედაგოგს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჯანმრთელობის დაზღვევის მასწავლებლები სპეციალური დაზღვევის პაკეტით სარგებლობენ მოგეხსენებათ ჯანმრთელობის დაზღვევის შენარჩუნებით სიცოცხლის ბოლომდე და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია თუ მასწავლებელთა ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტში შევა მომავალში ცვლილებები და ის გაუმჯობესდება ეს გაუმჯობესებული ცვლილება მათსეც აისახება ორი წარუმატებელი შემთხვევის ცდის საშუალება აქვს რა ვადები შეიძლება იყოს რამდენ ხანს აძლევთ პერიოდს ამ პედაგოგებს ეს კომპეტენციის დადასტურების გამოცდები უკვე მრავალი წელია ზაფხულში ტარდება. წელსაც იქნება ივლისში, როგორც ყოველ წელს არის ხოლმე, თუმცა გამომდინარე ამ ინიციატივიდან, გამომდინარე იმ ფაქტიდან, რომ მათ უნდა გააკეთონ გაცნობიერებული გადაწყვეტილება და ნამდვილად არ გვინდა, რომ რაღაცნაირად ზეწოლა მოხდეს დროის სიმცირის გამო, გინდათ რამოდენიმე თვიან პერიოდში, ჩვენ დამატებით ჩავატარებთ ამ კომპეტენციის დადასტურების გამოცდებს შემოდგომაზე. ისე რომ 2019 წლის განმავლობაში მათ ექნებათ ორჯერ კომპეტენციის დადასტურების შესაძლებლობა და შუალედში, დავუშვათ ზაფხულში გავედი გამოცდაზე, რაღაც შედეგით არ ვარ კმაყოფილი, ჩვენ მათ ყველა შევთავაზებთ უფასო ტრენინგებს, იქიდან გამომდინარე რა საჭიროებები იქნებათ მათ იმისთვის, რომ მაგალითად გაიმეორონ გამოცდა შემოდგომაზე. იმ შემთხვევაშიც თუ შემოდგომაზე გავიდა მასწავლებელი გამოცდაზე, ჩააბარა გამოცდა წარმატებით თუ ნაკლებად წარმატებით, მათ მაინც ექნებათ შესაძლებლობა პენსიონერ მასწავლებლებს ჯილდოზე გამოხატონ სურვილი, ოღონდ ეს ყველაფერი 2019 წლის ბოლომდე იქნება, ასე ვთქვათ, შეთავაზებაში. საგამოცდო თემატიკაში და სისტემაში რამე, თუ ეს იქნება ანალოგიური, ვთქვათ, სირთულის სტრუქტურის შინაარსის, რაც იყო ამ დრომდე. აი ამ პროცესისათვის რამე განსაკუთრებული სამზადისი ხო არ არის გამოცდებთან დაკავშირებით? ცხადია, არა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვთვლით, რომ ასეთ მცირე დროში და მით უმეტეს, როდესაც პროცესი სამართლიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს პროცესი გაიარა უამრავმა ადამიანმა აქამდე, შესაბამისად თანაბარ პირობებში ჩაყენება მასწავლებლების ძალიან მნიშვნელოვანია. საგამოცდო პროგრამა, ყველაფერი რაც უკავშირდება კომპეტენციის დადასტურებას და მოქმედებდა უკანასკნელი წლების განმავლობაში, იქნება ისევ ისე შენარჩუნებული. პედაგოგები, რომლებიც წლების განმავლობაში კრედიტ საათებს აგროვებდნენ, მათ
მათ შორის სტატუსის გაუმჯობესებისათვის. ეს სისტემა რაღაცნაირად შეიცვალა, გადაიხედა. დღეს მათ ის არსებული სტატუსები ან რაღაცა სანახევროდ მიღებული დაგროვებული კრედიტსაათები, რომელიც თქვა არ არის საკმარის რომ შემდეგ საფეხურზე გადავიდნენ, მაგრამ მათ აქვთ რაღაცები გავლილი. რა ბენეფიტს აძლევს, ან საერთოდ აისახება თუ არა რამეში? ძალიან კარგი კითხვა, დიდი მადლობა. 2019 წელი არის გარდამავალი პერიოდი. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და მინდა რომ თქვენი ეთერიც გამოვიყენო ამაზე სასაუბრად. 2019 წლის ბოლომდე ის მასწავლებლები, რომლებსაც ეს პროცესი დაწყებული აქვთ და ეს კრედიტქულების სისტემაც რატომ დავიწყეთ ხომ მსჯელობა, იმიტომ რომ წამოვიდა მასწავლებლებისგან ჩავატარეთ კვლევები, ფოკუს ჯგუფები და დავინახეთ რომ ძალიან დავინახეთ რომ რაღაც ხშირ შემთხვევაში ფორმალობებთანაც იყო საქმე, არ ეხება ეს ყველას ცხადია, მაგრამ სისტემურად დავინახეთ დიდი რისკები. ამიტომ ვთქვით რომ მოდი ახლა ვიცადოთ რომ ეს სისტემა ნაკლებ ბიუროკრატიული გავხადოთ და მასწავლებლებს უფრო მეტი დრო ჰქონდეთ სინამდვილეში სკოლაში, საკლასო ოთახში მუშაობისთვის. ამიტომ დავიწყეთ ეტაპობრივი ცვლილებები, თუმცა 2019 წლის ბოლომდე კრედიტქულების დაგროვების სისტემა იმუშავებს და მასწავლებლებს, რომლებსაც უკვე ნაწილობრივი კრედიტქულები აქვთ მოგროვებული, იმისთვის რომ გაიუმჯობესონ სტატუსი, ცხადია ამ წლის ბოლომდე ამის შესაძლებლობა ექნებათ. მაგალითად, გუშინ უკვე დავაინიცირეთ ახალი ცვლილება, ანუ პროცესი არის ესეთი, რომ ეტაპობრივად შევა არსებულ სქემაში ცვლილებები ის, რაც ასე ვთქვათ, მიგვიყვანს ნელ-ნელა სისტემის სრულად დახვეწამდე და 2020 წლისთვის უკვე ჩვენ ახალ დოკუმენტს დავამტკიცებთ, რომელიც იქნება უკვე ასე ვთქვათ ამ გარდამავალი პროცესის დასრულების შემდეგ, თუმცა იმ ახალ რეგულაციებზე ჩვენ უკვე საჯარო განხილვები გვექნება ზაფხულში აუცილებლად პროფკავშირებთან, მასწავლებლებთან და 2020 წლისთვის რა სისტემაზე გადავდივართ, ამას განვიხილავთ და გუშინდელ ცვლილებაზე მინდა მოგახსენოთ, რასაც ბევრი მასწავლებელი ელოდა. ეს არის გუშინ უკვე მთავრობაზე წარვადგინეთ, რომ გავიდეს მთავრობაზე დასამტკიცებლად სქემაში ცვლილება. კონკრეტულად ეს ეხება უფროსი სტატუსის ჩამოქვეითების მოხსნას, ასე ვთქვათ, სქემაში იყო ასეთი ჩანაწერი, რომ კონკრეტული ვადის შემდეგ თუ მასწავლებელი კონკრეტული კრედიტქულების დაგროვებას ვერ შეძლებდა, სტატუსი, რომელსაც მიაღწია, ის ჩამოერთმეოდა. ძალიან ბევრი განხილვები გქონდა მასწავლებლებთანაც და ექსპერტებთანაც ამ საკითხზე და ჩავთვალეთ, რომ ეს არ არის გამართლებული, იმიტომ რომ სკოლები ძალიან განსხვავდებიან ადგილმდებარეობის და მოსწავლეთა რაოდენობის და ბევრი სპეციფიკით. ის თუ თბილისის სკოლაში შეეძლო მასწავლებელს ბევრი კრედიტქულის დაგროვება იმ სტატუსის შესანარჩუნებლად, ასევე არ ვრცელდებოდა მაგალითად რომელიმე რეგიონის ან სოფლის სკოლაზე. და გინდაც თბილისში, იცით რა ძალიან რთულია ძალიან მცირე დროში აი ამ სავალდებულო ფორმას იღებდა და ამიტომ თქვი წეღანს დრო ზოგჯერ ფორმალობის ხასიათს. ამიტომ ეს შეზღუდვა მოვხსენით, ვთქვით რომ თუ სტატუსს მიაღწია, ანუ შენ თუ დაადასტურე კომპეტენცია, რომ ხარ ამ კომპეტენციის მატარებელი, ამის ჩამორთმევა აღარ შეიძლება. მეორე არის რას აკეთებ შენ სკოლაში და კეთილსინდისი რა გაკეთებ თუ არა სკოლაში ამ სტატუსში. რჩება პედაგოგის მუშაობის პარალელურად მისი მუშაობის ხარისხის შესაფასებლად, გასაკონტროლებლად, რა ბერკეტი რჩება ზედამხედველო ორგანოს, ამ შემთხვევაში იქნება ეს სამინისტრო თუ თქვათ მის სხვა სპეციფიკი. ვინ შეამოწმებს რამდენად შეიძლება თქვა და 2009 წლის შემდეგაც ვიღაცები ხო გადადიან საქმის ასაკში თანამედროვე ტექნიკა მუდმივად ახლდება, ბევრი მეთოდოლოგია შესაძლებელი. შემდეგ რა ხდება, როგორ ხდება მონიტორინგი სასწავლო პროცესის და პედაგოგების კომპეტენციების? კი ბატონო, გუშინდელი ცვლილება გულისხმობს სტატუსის ჩამოქვეითების მოხსნას, ამას უბრალოდ დავაზუსტებ და კიდე ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება არის, რომ მაგალითად თვითშეფასების კითხვარი, რომელიც შესავსები სავალდებულო იყო მასწავლებლებისთვის და თქვენ ახსენეთ ფორმალობა, ხშირ შემთხვევაში ფორმალობა იყო, მისი სავალდებულობაც მოიხსნა და არის მხოლოდ ნებაყოფლობითი ხასიათის, იმისთვის რომ თვითშეფასება მოახდინონ პედაგოგებმა და თავის ძლიერი და სუსტი მხარეები გამოყვან და ასევე მნიშვნელოვანი ცვლილება შეეხება პრაქტიკოსი მასწავლებლების კრედიტქულების დაგროვების საკითხს, საკითხს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ შეზღუდვა, რომ მათ შეეძლოთ მხოლოდ 5 კრედიტქულის მოგროვება სხვა აქტივობებით გარდა გამოცდებისა, ესეც მოიხსნა. შესაბამისად, 2019 წლამდე პედაგოგებს
შეუძლიათ ბევრი სხვადასხვა აქტივობით და არა მხოლოდ გამოცდით შეივსონ კრედიტქულები ისე რომ მიაღწიონ 2019 წლის ბოლომდე უფროსის სტატუსს და მათზე ყველაზე აისახოს ეს სახელფასო გაუმჯობესება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ახალი რეგულაციის ფარგლებში ვფიქრობთ ასეთ მოდელზე, რომ აუცილებლად იქნება გარეშეფასების ელემენტი იმ შემთხვევებისთვის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სტატუსის გაუმჯობესებას და ახალ სტატუსზე გადასვლას. თუმცა, ბევრი ელემენტი, ასე ვთქვათ, შეფასების შიდა დონეზე უნდა გაძლიერდეს სკოლის შიგნით. ახლაც ხდება სკოლებში შიგნით შეფასების ჯგუფების მიერ მასწავლებლების შეფასება, თუმცა გავყოფდი ორ ელემენტს, ზუსტად აქ ერთი არის რას აკეთებს მასწავლებელი ყოველდღიურ ვითარებაში და მეორე არის რომ ის ადასტურებს უფრო მეტ კომპეტენციას ზედა სტატუსის მიღწევისთვის. ზუსტად ასე იქნება მომავალშიც, სკოლები შეაფასებენ მასწავლებლებს სკოლის შიგნით, იმიტომ რომ დამერწმუნეთ სამინისტროდან გინდაც გაკვეთილზე დაკვირვება ერთჯერადი არაფერს არ გვაძლევს იმის სათქმელად, როგორი მასწავლებელია ის სკოლაში. ეს იცის სკოლამ, ეს იცის მოსწავლემ, მშობელმა, დირექტორმა. ამიტომ ჩვენებს შედეგები. და ამას აჩვენებს შედეგები და შედეგების მიმართულებით სწორედ უკვე მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით ჩვენ დავიწყებთ მალე პილოტირებას მოსწავლეთა შეფასების საფეხურების მიხედვით, დაწყებით საფეხურზე და საბაზო საფეხურზე. ეს იქნება სადიაგნოსტიკო შეფასებები, რაც ნიშნავს იმას, რომ სკოლას ექნება სრული სურათი მისი მოსწავლეების შედეგების კუთხით რა დონეზე არიან. რის შემდეგაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, როგორ გაანაწილოს საათები, როგორ წაახალისოს მასწავლებლები, როგორ დაეხმაროს მასწავლებლებს. რაც შეეხება გარეშეფასების ელემენტებს, ის იმოქმედებს ცხადია. და კიდევ ერთი ინიციატივა გვაქვს აქ, მაგალითად უფროსი მასწავლებელი, რომელსაც სურს რომ შეიტანოს განაცხადი, ასე ვთქვათ, პირდაპირ მენტორის სტატუსის მოსაპოვებლად და არა ჯერ წამყვანის და შემდეგ მენტორის. ამის შესაძლებლობა ექნებათ, ეს იქნება კომპლექსური შეფასება, რომელიც მოიცავს ტესტირებასაც, პროფესიულ განვითარებასაც, გაკვეთილზე დაკვირვებასაც, რომ მასწავლებლებს უფრო მეტად მიეცეთ შესაძლებლობა და ინტერესი, რაც შეიძლება წინ წაიწიოს სტატუსებში. მოკლედ მინდა რომ პატარა კითხვა დავაზუსტო, როგორ მოხდება კადრების ჩანაცვლება? მოლოდინი გაქვს რაღაც რამდენიმე ათასი დატოვებს სისტემას, თუმცა ახალი კადრების შევსება როგორ წარმოგიდგენიათ, ეს პროცესი როგორ გაგრძელდება და ითქვა რომ დროებითი ხელშეკრულებების საფუძველზე გააგრძელება მუშაობს. უფრო ზუსტად რას თავაზობთ პედაგოგებს? ძალიან მალე ჩვენ უკვე საკანონმდებლო ინიციატივით მიმართავთ პარლამენტს დროებით ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე მასწავლებლები, ანუ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, სახელშეკრულებო დიფერენციაცია არ არსებობს. ამ ეტაპზე ყველა მასწავლებელს თანაბარი ხელშეკრულება აქვს მიუხედავად სტატუსისა სხვათა შორის. ჩანაცვლებას რაც შეეხება, ჩვენ არ ველოდებით, რომ დიდი დეფიციტი გვექნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ არ ვიცით რამდენი მასწავლებელი გავა, მაგრამ იმ გათვლითაც, რასაც ვარაუდობთ, შესაძლებელია რომ არსებულმა მასწავლებლებმა, რომლებიც სკოლაში არიან, შეივსონეს საათები. მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი ადამიანია ბაკალავრის და მაგისტრის დიპლომის მქონე, რომელიც შესაძლებელია უფრო დაინტერესდეს მასწავლებლობით თუ იქ გაჩნდება ეს შესაძლებლობები მომავალში და ასევე ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამები, მაგალითად ასწავლი საქართველოსთვის. დღესაც არსებობს სისტემაში ბევრი დეფიციტი სოფლის სკოლებში, კონკრეტულ საგნებში. ჩვენ დღესაც ბევრ სკოლაში არ ყავს მასწავლებელი და ამას ვახერხებთ, რომ სასწავლო პროცესი არ ჩაიშალოს. შესაბამისად, ეს პროგრამა გააგრძელებს მუშაობას, მასშტაბი გაიზრდება, თუ გაჩნდება ამის შესაძლებლობა, რომ გარდამავალ ეტაპზე სპეციალური პროგრამის ფარგლებში გაზრდილი დანამატით მივავლინოთ კადრები ქალაქებიდან სოფლებში, იქ სადაც ამის დეფიციტი გაჩნდება. მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ნამდვილად საინტერესო ცვლილებებს ველოდებით და კიდევ უფრო საინტერესო პროცესის დაკვირვება იქნება და რა თქმა უნდა 2019 წლის ბოლოს შედეგების შეჯამება, რომელიც კიდევ ერთი დასაწყისი უნდა იყოს 2022 წლამდე იმ რეფორმისა, რომელზეც მათ შორის გუშინ პირველად შევიტყეთ და მადლობა ირინა აბულაძე, საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილეს თემის უფრო დეტალურად გაშლისათვის. ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს. ლევან თაღიაშვილი ფილმების და სერიალების გარდა ახლა იმაზე ზრუნავს, რომ საქმიანი დილის მაყურებელს სპორტის რიცხვის
რიცხობი და შემოსავლები არ გამორჩეს. ამჯერად ის ბრიტანულ ამბებზე მოგიყვებათ გამომდინარე იქიდან, რომ პრემიერ ლიგა სულ რამდენიმე დღეს წინ დასრულდა, როგორც ამბობენ. მელან რა თანხა მიიღო გამარჯვებულმა და როგორი იყო მათი შემოსავლები დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის მიმოსალმებით ჩვენ საქმიან მაყურებელს. როგორც ყოველთვის პრემიერ ლიგამ გულშემატკივრებს იმედი არ გაუცროა და წელს ნამდვილად საოცარი სეზონი გამოვიდა. თითქმის ყველა სხვა ჩემპიონატში უკვე გადაწყვეტილი იყო ჩემპიონის ბედი. ინგლისში კი ყველაფერი ბოლო 1 საათში გადაწყდა. მოგეხსენებათ პრემიერ ლიგის ტიტულისთვის მანჩესტერ სიტი და ლივერპული იბრძოდნენ. მათ შორის ხობა მხოლოდ ერთი ქულა იყო და საბოლოო ჯამში სიტის დარჩა ტიტული. თუმცა დღეს მოგეხსენებათ ეს მხოლოდ კარიერულ წინსვლას და სიხარულს არ ნიშნავს და განსაკუთრებით პრემიერ ლიგის დროს ძალიან დიდ ფინანსურ შემოსავლებთან გვაქვს საქმე. მაგალითისთვის გასულ სეზონში პრემიერ ლიგის გუნდების შემოსავალი ჯამურად 6 მილიარდ 200 მილიონი დოლარი იყო, რაც საქართველოს ბიუჯეტზე თითქმის ორჯერ მეტია. რაც შეეხება წლევანდელ გამარჯვებულს, მანჩესტერ სიტი მხოლოდ პრემიერ ლიგის ჩემპიონატის ტიტულის მოპოვებისთვის 50 მილიონ დოლარს მიიღებს. ამას თუ დავუმატებთ რამდენიმე ასეულ მილიონს, რასაც გუნდის სპონსორებისგან და ფანებისგან იღებს, გამოდის რომ კლუბის შემოსავლი დაახლოებით 700 მილიონ დოლარს მიაღწევს. ასე რომ შეიხ მანსურის, რომელიც გუნდს 2008 წლიდან ფლობს, საწუწუნო ნამდვილად არაფერი აქვს. რაც შეეხება მეორე ადგილზე გასულ ლივერპულს, ფაქტი რომ გუნდს 30 წელია პრემიერ ლიგა არ მოუგია, ხელს საერთოდ არ უშლის, რომ ასევე კოლოსალური შემოსავალი მიიღოს. მხოლოდ მეორე ადგილისთვის ლივერპული სიტისგან განსხვავებით სულ 2-3 მილიონით ნაკლებს 47,5 მილიონ დოლარს მიიღებს. ამას დამატებული ასევე ასეულობით მილიონი დოლარი შემოსავალი სპონსორებიდან, ჯამში გამოდის რომ კლუბის შემოსავალი წლიურად დაახლოებით 645 მილიონი დოლარის ფარგლებშია. აქვე შეგახსენებთ რომ ორივე ევროპულ ტურნირზე, ჩემპიონთა ლიგაზე და ევროპის ლიგაზე ინგლისური ფინალი შედგება, შესაბამისად ცხადია ბრიტანული კლუბების შემოსავალი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. და ბოლოს პრემიერ ლიგის შემდეგ ყველაზე პოპულარული ესპანეთის ლიგა, რომელიც ასევე ასტრონომიულ შემოსავლებზე გადის, გასულ წელს ლიგის გუნდებმა Forbes-ის მიხედვით ჯამში 17 მილიარდ 900 მილიონი დოლარი გამოიმუშავეს. გაცილებით შთამბეჭდავია იმ გუნდის პრიზი, რომელიც ლიგას იგებს, მაგალითად გასულ წელს პირველ ადგილოსან ბარსელონას მხოლოდ ლიგის მოგებით 176 მილიონი დოლარი ერგო, რეალს კი 169 მილიონი. საფეხბურთო სეზონი ჯერჯერობით არ დასრულებულა, წინ გვაქვს ჩემპიონთა ლიგის ფინალი, რომელიც მადრიდში 1 ივნისს გაიმართება და მასში ლივერპული და ტოტენჰემი მიიღებენ მონაწილეობას. მადლობა ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ რიცხობით საინტერესოა სპორტის მოყვარულებისათვის და შენს მიმოხილვას მომავალშიც არაერთი მართულებით დაელოდებიან. ჩვენ ახლა წინ სარეკლამო პაუზე გველოდებათ, თუმცა რიცხვებს 10 შემდეგ შევეშვებით. მივიღეთ დაპირება, რომ თუ რაიმე გადასახედი იქნება, ეროვნული ბანკი მას გადახედავს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა სოსო ფხაკაძემ ეგრეთ წოდებულ საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. ეკონომიკის მინისტრი პირობას დებს, რომ გაზი ყველა ოჯახამდე მივანათ ეთურნავას გუშინდელი განცხადების თანახმად გაზიფიკაციის მორიგი ეტაპის შემდეგ სამეგრელოს 75 სოფელი თუ დასახლებული პუნქტი ბუნებრივ აირს მიიღებს. ამ დროისთვის ტაქსის მანქანა თეთრად 78 მძღოლს აქვს გადაღებილი, ტაქსის ლიცენზიის მქონე მძღოლზე 1 მარტიდან ამ დრომდე თეთრად გადაღებვის 382 ვაუჩერია გაცემული. IMF-ის განახლებული მიმოხილვით საქართველოს 40 მილიონი დოლარი გამოეყოფა. Mercedes Vera Martinis თქმით, მთლიანად პროგრამის ფარგლებში საქართველოსთვის დამტკიცებული ფინანსების რაოდენობა 210 მილიონი დოლარი იქნება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის შეფასებით, საქართველოს წარსულში აღებული ვალდებულებების შესრულებას განაგრძობს, რაც სახელმწიფო რეფორმებსა და მდგრადი ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნებაში გამოიხატება. ჩვენი შეფასებით რეფორმების პროგრამა, რომელიც საქართველოს მთავრობას აქვს დაგეგმილი დადგენილ კურსს მიყვება. ჩვენ ვხედავთ, რომ ეკონომიკური ზრდა არის მყარი. 2018 წელს ზრდამ 4.7%-ს მიაღწია. ინფლაცია კი ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ სამიზნე მაჩვენებელთან ახლოს იყო. 2018 წელს ჩვენ ვნახეთ, რომ ზრდით ხასიათდებოდა ექსპორტიდან, ტურიზმიდან და ფულადი გზავნილებიდან შემოსავლები, რამაც მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირებას შეუწყო ხელი. ჩვენ 2019 წელს საქართველოსთვის 4.6%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებთ, ხოლო ინფლაცია კი მცირედით უფრო მაღალი იქნება სამიზნე მაჩვენებელთან შედარებით, რაც ძირითადად თამბაქოს ნაწარმზი აქციზის გადასახადის ზრდას უკავშირდება. ივანე მაჭაურიანმა გუშინ ამ ბრიფინგზე თქვა, რომ საქართველოს ეკონომიკური ზრდის მიმდინარე წლის პროგნოზი 4.6%-ია, რაც რეგიონში გამორჩეულად მაღალია და ფინანსთა მინისტრი ამ შედეგებით კმაყოფილია. ამ წლისთვის, მიმდინარე წლისთვის საქართველოს პროგნოზი ეკონომიკური ზრდის
არის 4.6, რაც რეგიონში გამორჩეულად მაღალია და კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ რეფორმების ეფექტურობას და იმ რეფორმების მიმართ ერთგულებას, რომლის დროსაც საქართველოს ხელისუფლება დგას. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გობა გონეტაძის განცხადებით კი საერთაშორისო სავალუტო მისიის შეფასებით საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გატარებული მონეტარული პოლიტიკა კვლავ ადეკვატურად არის შეფასებული და ის არსებულ ვითარებას შეესაბამება. მთავარი ბანკირი მიიჩნევს, რომ მნიშვნელოვანია საფინანსო სექტორში მიმდინარე რეფორმები გაგრძელდეს, რაც მომავალში ფინანსური სექტორის სიჯანსაღის და სტაბილურობის აუცილებელი წინაპირობაა. ფონდის მისიამ კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი სურავი დაცვითი კურსის მნიშვნელობას, განსაკუთრებით საგარეო რისკების არსებობის პირობებში. საქართველოსთვის ეს არის მთავარი წინაპირობა ქვეყნის ეკონომიკის კონკურენტუნარიანობის შენარჩუნებისათვის და მიმდინარე ანგარიშის შემდგომი და მდგრადი გაუმჯობესებისათვის. ამასთან გრძელდება საერთაშორისო რეზერვების დაგროვება და მიმართულებით ჩვენი ძალისხმევა გაგრძელდება. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემის ამოქმედების შედეგად ქვეყანაში სესხის გაცემის სტანდარტი გამკაცრდა, რაც მომავალში დაკრედიტების ზრდის ტემპს კიდევ უფრო მდგრადს გახდის. ამასთან დაკავშირებით საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა ისაუბრა ბრიფინგის ეს, რომელიც გუშინ შედგა. მერსედეს ვერა მარტინი ამბობს, რომ საშუალებადიან პერიოდში საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი 5.2%-მდე გაიზრდება, რასაც გაზრდილი ინფრასტრუქტურული ხარჯვა და სტრუქტურული რეფორმები ხელშეუწყობენ. ეკონომიკურ ზრდაზე მოქმედ დაღმავალ ფაქტორ შორის კი მერსედეს ვერა მარტინი გლობალურად შემცირებულ ზრდის პერსპექტივას და საერთაშორისო ბაზრებზე დაძაბულ სავაჭრო ურთიერთობებს ასახელებს. ეს იყო მიმდინარე ხარჯების კონტროლი. ფინანსური სექტორის რეგულირების პოლიტიკასთან მიმართებით ჩვენ ვხედავთ, რომ ახლახანს მიღებული ცვლილებები, რომლებიც პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპების დანერგვას ემსახურება, უკვე მოჰყვა შედეგი, რაც სესხის გაცემის უფრო გამკაცრებულ სტანდარტზე გადასვლას გულისხმობს. ეს ცვლილება სავარაუდოდ სესხების ზრდის ტემპს უფრო მდგრად დონემდე შეამცირებს. ასევე მიმდინარეობს მუშაობა კრიზისული დაფინანსების ინსტრუმენტების განმტკიცებაზე, მას და სტრუქტურული რეფორმების დანერგვის ინიციატივას მივესალმებით. სესხების გაცემის შემცირება გარკვეული ტიპის სესხებში არსებობს და ეს სტატისტიკაშიც ჩანს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ გაჩეჩილაძემ 1 იანვრიდან ამოქმედებული ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციების ეფექტის კომენტირებისას თქვა. ის აღნიშნავს, რომ სესხის შემცირება განსაკუთრებით სამომხმარებლო სესხებს ეტყობა. მისივე განმარტებით, თუ საბანკო რეგულაციების უარყოფითი გავლენა ძალიან დიდი იქნება, უფრო მეტი მიზეზი არსებობს, რომ ეს რეგულაციები გადაიხედოს. მნიშვნელოვანია, რომ მიზეზი სესხების გაცემის შემცირება გარკვეული ტიპის სესხებზე არსებობს და ეს ასე ვთქვათ სტატისტიკაში ჩანს, განსაკუთრებით ეს ეხება სამომხმარებლო სესხებს. სხვა მიმართულებით ჩვენ ზრდაც გვაქვს და იმედია ეს გაგრძელდება, ეს არის მცირე ბიზნესის დაფინანსების კუთხით და ასევე ვარში იპოთეკური დაკრედიტების კუთხით, სადაც ეროვნულ ბანკმა გარკვეული ნაბიჯები გადადგა. მივიღეთ დაპირება, რომ თუ რაიმე გადასახედი იქნება, ეროვნული ბანკი მას გადახედავს. ეს უკვე ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა სოსო ფხაკაძემ თქვა ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციების თემაზე კომენტირებისას. მან თქვა, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე საბანკო რეგულაციებს ნეგატიური შედეგი მთლიან პორტფელზე არ ქონია და როგორც სოსო ფხაკაძე აღნიშნავს, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განსახილველი საკითხი, რომელიც გუშინდელ შეხვედრაზე დაისვა. საბანკო სისტემასთან მიმართებაში თუ შეხვედრებთ მაჩვენებლებს, ეს არის ზოგადად მთლიანი პორტფელის და ასე შემდეგ ნეგატიურ შედეგებს ვერ ხედავთ. მე ვიძახით კონკრეტულ ციფრებზე დარქმებით, მაგრამ არის ორი ინდუსტრია, ეს არის დეველოპერები, ასე ვთქვათ, და მეორე საცალო სექტორში მოღვაწე კომპანიები, უფრო მეტად საყოფაცხოვრებო ტექნიკის კუთხით, რომლებიც პრობლემებს გრძნობენ და ეხლა ჩვენ ბიზნესის განვითარება თუ გვინდა, ბუნებრივია ყველა სექტორს უნდა დაუჭიროთ ხარი და აქედან გამომდინარეა სწორედ რომ გვინდა მომავალ თვეებში დავაკვირდეთ და პროფესიული ანალიზის საფუძველზე მხოლოდ და მხოლოდ მიიღოს ეროვნულ ბანკმა შესაბამისი გადაწყვეტილება.
რეგულაციების შერბილებასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია აქვს ლას შაპაპაშვილს. ბანკები დიდად თავს არ იკლავენ. მოდი ხვალვე გავამარტივოთ იპოთეკური კრედიტების გაცემა უფრო დეველოპერებსაც უყვებთ ეს საკითხი, მისი ბიზნესიც მცირდება, ამბობს ბიზნესმენი საბანკო რეგულაციების შეფასებისას. ბიზნეს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი ამავე დროს მიიჩნევს, რომ არსებობს მზაობა იპოთეკურ დაკრედიტებაში რეგულაციების შერბილდეს. ეხება კონკრეტულად კითხავს რეგულაციებს იპოთეკურ დაკრედიტებაში, მე ვფიქრობ, ჩემი პირადი აზრით ნელ-ნელა უნდა მოუშვო. და ამისკენ მე მგონი არის გზაობა. მე ესე შევაწყო ამ შემთხვევაში, თუმცა ბანკები რატომღაც თავს არ იკლავდნენ, რა იგივე თუ არა ხვალ გავამართლებ. უფრო დეველოპერებს აწუხებთ ეს ვისი ბიზნესი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გუშინ ამავე შეხვედრის შემდეგ აღნიშნა, რომ არსებული რეალობა სრულად შესაბამისობაშია იმ მოლოდინებთან, რაც რეგულაციების ამოქმედებამდე ეროვნულ ბანკს ჰქონდა. კობა გონეტაძე ამბობს, რომ საქართველოში ამოქმედებული რეგულაციები ბევრად უფრო შერბილებულია, ვიდრე ეს სხვა ქვეყნებშია. ისმერე რეგულაცია მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად გაკეთდება მისი ზემოქმედების წინასწარი ანალიზი, საჭიროებს გარკვეული დროის შემდეგ გადახედვას იმის მიმართულებით, თუ რამდენად ასრულებს ის თავის მოვალეობას. თუ არის საჭირო ცვლილებები, ეს ცვლილებები იქნება მიღებული, თუმცა დავამატებ, რომ ის ძირითადი პრინციპი, რომ სესხებლის მიერ სესხლის აღება უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ სესხებელი გადახდის უნარიანია, რა თქმა უნდა, ეს პრინციპი დარჩება და არ შეიცვლება. თბილისის დინამოს ისტორიული გამარჯვებიდან 38 წლის შემდეგ სწორედ ამ დღეს აღსანიშნად კრისტალბეთმა კლუბის ძველი და ახალი სახეები შეკრება გუშინ და ყველა ერთად ლეგენდარული ადამიანი კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ლევან თაღიაშვილმა გაატარა რამდენიმე საათი ფეხბურთელებთან და სწორედ ის მოგიყვებაც აღამის შესახებ. Დილა Вошел штрафной, ну может быть, обвел второго, удар в ворота, гол! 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 Виталий Тараселья за 3,5 минут до конца встречи забивает мяч в ворота Карл Сейса. 2-1. Великолепно. Двух обвел. И низом. 1991 წელი. პერიოდი, როდესაც ადამიანები დინამოს თამაშიდან თამაშამდე ცხოვრობდნენ. გუნდი სწორედ იმ წელს გახდა თასების მფლობელთა თასის გამარჯვებული და საქართველოს ისტორიას ამით განუმეორებელი ემოციები აჩუქა. კრისტალბეთმა სწორედ იმ ლეგენდარული დინამოს ძველი და ახალი სახეები შეკრება. და მათ კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს. ისტორიული გამარჯვება არავის არასდროს დაავიწყდება. დღევანდელი ეპოქა ჩემი აზრით ფეხბურთში და ზოგადად გვაჩვენებს თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ გამარჯვებას, იმიტომ რომ იმის შემდეგ ასეთი რაღაც არ განმეორებულა და ყველანი ვოცნებობთ ამაზე. შესაბამისად, ჩვენი როგორც კომპანიის კრისტალბეთის ვალია, რომ გავიხსენოთ ეს ხალხი, ბევრი უკვე გარდაიცვალა რამდენიმე ადამიანი, ზოგი სახეზე ყავს და სიცოცხლეშივე დავაფასოთ ისინი, მაქსიმალურად დაუდგეთ გვერდში და მათ მაგალითზე ახალგაზრდა თაობამ ნახოს თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს სწორი და ლამაზი ფეხბურთის თამაში, რა ძალიან გვაკლია დღევანდელ რეალობაში. ეგ არის საქართველოსთვის ის მომენტი და ის პერიოდი, როცა მთელი საქართველო ერთად იყო, სომეხი, ქართველი, აზერბაიჯანელი, ოსი, რუსი, არ ვიცი, ციგნები ყველაზე იმობდა ამ დღესასწაულს. ნუ წარმოგიდგენია რამხელა ამბავი გაკეთდა მაშინ. თვითონ იმ მომენტში, როცა ჩვენ ეს მოვიგეთ და მსაჯმა დაუსტინა და დამთავრდა ეს თამაში, ნუ წარმოგიდგენიათ რამხელა დიდი ემოციებია მართლა მთელი ცხოვრება რო გახსოვს. Аплодисментები ვასილევ დინამოს, თუ შეიძლება. საღამოს დინამოს სტაჟიანი გულშემატკივრების დაესწრა ფეხბურთელებთან ერთად ის ემოციების გაიხსენეს, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროინდელ თბილისში მთელი ქალაქი მოიცვა. ეს ემოციები დღემდე მახსოვს ძალიან კარგად, ყველა დეტალი აბსოლუტურად. ჯერ ღრიალი ფანჯრებიდან საფინალო სასტენის მერე და მერე რა ვიცი როგორ გითხრა, მთელი ქალაქი თბილისში ვიყავი მე და ვის თბილისში რაც ხდებოდა იყო გარეთ. რაღაც აპოროჟეცე აღმოჩნდით, წავედით სტადიონზე, ქალაქის ქუჩებში სიარული, იქ ფეხბურთი ვითამაშეთ, ჩაფუშული ბურთი იყო რაღაცა, განათებული, ჩართული განათება სტადიონზე და რაღაც საოცარი გზნობა იყო, რომელიც ძალიან გვენატრება.
წარსულის გახსენება და მისი დაფასება ცხადია აუცილებელია. თუმცა საქართველოში საკლუბო თუ სანაკრებო ფეხბურთის განვითარება ჯერ კიდევ დიდ გამოწვევად რჩება. ფაქტია, ქართველებს ფეხბურთის თამაში უმაღლეს დონეზე შეგვიძლია და ამის ცოცხალი მაგალითებიც უხვად გვაქვს. ახლა მთავარი სწორი მენეჯმენტი, მონდომება და მომავლის იმედია, რომ დადგება დრო, როდესაც ქართული გუნდები ევროპულ ასპარეზზე კვლავ დომინანტ პოზიციებს დაიკავებენ. მემონტაჟში სპორტისკენ მივყავართ, ჩვენ რიცხვებისკენ ვიქაჩებით და საინტერესო სტატისტიკა გვაქვს, როგორც დაგვირდით. იანვარ აპრილში ექსპორტი 17.9%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 3.1%-ით შემცირდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-აპრილში $1,993,300,000 შეადგინა, საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.3%. დეტალები სიუჟეტში უნდა ვნახოთ. 2019 წლის იანვარ-აპრილში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა 2.3%-ით გაიზარდა და $3,860,000,000 შეადგინა. ბრუნვის ზრდა ძირითადად ექსპორტის ზრდით იყო განპირობებული. დროის საანგარიშო პერიოდში ექსპორტი $1,133,400,000, ხოლო იმპორტი $2,726,700,000 იყო. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-აპრილში $1,533,000,000 და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.3% შეადგინა. წინასწარი მონაცემების მიხედვით მიმდინარე წლის 4 თვის განმავლობაში ყველაზე მეტი $321 მილიონი ღირებულების პროდუქცია ექსპორტზე მარტში გავიდა, ყველაზე ცოტა კი იანვარში. ბოლო 3 წლის განმავლობაში ექსპორტის მიხედვით მიმდინარე წლის 4 თვის მონაცემები ყველაზე მაღალია. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის იანვარ-აპრილში საგარეო სავაჭრო ბრუნვა $3,786,200,000 იყო, რაც 2017 წლის ანალოგიურ პერიოდს 22.2%-ით აღემატებოდა. შარშან ექსპორტი 22%-ით იყო გაზრდილი, ხოლო იმპორტი 2017 წელთან შედარებით 22.3%-ით მეტი იყო. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2018 წლის იანვარ-აპრილში $1,235,000,000 და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 49.2% შეადგინა. რაც შეეხება 2017 წელს საგარეო სავაჭრო ბრუნვა 17%-ით მეტი იყო. მადლობა თათია, საინტერესო სტატისტიკა და კვალიფიციური ანალიზი საქმიან მაყურებელს ტურიზმისა და საერთაშორისო რეზერვების მიმართულებით ახლა გალტენ ტაგარდისაგან ელოდება, რას უკავშირდება ტურისტულ სექტორში შემოსავლების ზრდის ტემპის 4 წლიან მინიმუმზე ჩამოსვლა და რას ამბობენ რიცხვები. ევა ბოჭორიშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ევა, დილა მშვიდობისა, მოგესალმები. მოგესალმებით. რა გვაქვს დღეისთვის ანგარიშით, რომელიც გალტენ ტაგარდმა გუშინ მოაწოდა? საქონლის ექსპორტისგან განსხვავებით ტურიზმში ამ ეტაპზე შედარებით მოკრძალებული რიცხვები გვაქვს. ანუ ის ტემპი რაც წლის დასაწყისიდან არის, ანუ არ იცვლება ამ ეტაპზე, ამას თავისი მიზეზები აქვს. აპრილში, ესე იგი, ჩვენ გვაქვს ტურისტების 4.2%-იანი ზრდა, ჯამურად 550,000 კაცი შემოვიდა საქართველოში და ტურისტებთან ერთად გაიზარდა ერთდღიანი ვიზიტორებიც. წინა თვეებში აქაც კლება გვქონდა. ანუ ერთდღიანი ვიზიტორების ზრდის ტემპი ამ ეტაპზე აიხსნება იმით, რომ თურქეთიდან კლება კვლავ ფიქსირდება, თუმცა ეს გარკვეული პერიოდის შემდეგ, ანუ უფრო ნაკლებია კლების ტემპი და შესაბამისად გადაწონა სხვა ვიზიტორების ზრდამ. და ეხლა რა არის ძირითადი ტენდენცია? ძირითადი ტენდენცია გრძელდება ის, რომ რუსეთი არის ძირითადად ტურისტების ზრდის წარმართველი და ყოველთვიურად რუსეთიდან შემოვიდა აპრილში პირველ ადგილზე იყო ვიზიტორების რაოდენობით რუსეთიდან, ზოგადად თვეების მიხედვით ხან აზერბაიჯანი არის ხოლმე პირველ ადგილზე, ხან რუსეთი. აპრილში ტოპ ვიზიტორები რუსეთიდან იყვნენ, აზერბაიჯანიდან მცირედ, მაგრამ მაინც და გვაქვს, სომხეთიდან
ზრდა გვაქვს ვიზიტორების, ისრაელიდან ანუ ორნიშნა ზრდა გვაქვს ვიზიტორების და უკრაინიდან არის და. ეხლა ბოლო პერიოდის ტენდენციები რაც არის, რაც შარშან წლის მეორე ნახევრიდან გრძელდება, ირანთან მიმართებაში ისევ სიტუაცია გვაქვს, დაახლოებით 60%-იანი ვარდნა გვაქვს აპრილშიც ირანიდან ვიზიტორებში, თუმცა აი როგორც თავში აღვნიშნე, თურქეთიდან გვაქვს ცოტა ტენდენციის ცვლილება. დაახლოებით თურქეთიდან ვიზიტორები 20-25%-ის ფარგლებში ეცემოდნენ შარშან აგვისტოდან მოყოლებული, თუმცა ბოლო 2 თვე არის ეს ტემპი არის მნიშვნელოვნად შემცირებული და 7.5%-იანი ვარდნა იყო. პარალელურად მიზეზები სწორედ ეს ირანი და თურქეთის ფაქტორი არის, რაც განაპირობებს იმას, რომ ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს ზრდის ნაწილში. ამ ეტაპზე კი რასაც უყურებთ, ამ ძირითადად ეს ორი ქვეყანა ახდენს გავლენას, ანუ ამ ორი ქვეყნიდან გვაქვს კლება და ამ საკმარისად მაღალი ზრდის ტემპები არ არის სხვა ქვეყნიდან, რომ დააბალანსოს ეს კლება. შესაბამისად, ეხლა აქ უბრალოდ 4 თვის სტატისტიკას შევაჯამებ, ჯამურად ესე იგი 4 თვეში წელს შემოვიდა 1.900.000 ვიზიტორი, ეს არის დაახლოებით 2%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით და ტურისტებში უფრო მეტი ზრდა გვაქვს, დაახლოებით 5%-იანი ზრდა გვაქვს 4 თვეში და ტურისტების რიცხვი იყო 1.200.000, ანუ ეს იმიტომ ტურისტებში უფრო მეტი მატება გვაქვს, იმიტომ რომ ანუ ჯამურად ვიზიტორების სტატისტიკაზე იმოქმედა ერთდღიანი ვიზიტორების კლებამ წინა თვეებში. ახლა რა შემოსავლები დააგენერირა ტურიზმმა 4 თვეში 827 მილიონი დოლარი შემოსავალი მივიღეთ, ეს ჩვენი შეფასებაა, ამ ეტაპზე ოფიციალური სტატისტიკა არ არის ჯერ გამოქვეყნებული, ეს არის დაახლოებით 5%-იანი ზრდა. ანუ ჩვენი მოლოდინები ეს ტურიზმთან დაკავშირებით, ანუ ვიზიტორებთან და შემოსავლებთან დაკავშირებით, რაც გავაკეთეთ 2018 დეკემბერში ამ ეტაპზე არ ვცვლით, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევრიდან, მას შემდეგ რაც ამოიწურება თურქეთის და ირანის ეფექტი ზოგადად ზრდის ტემპებზე და იმის გამო, რომ ახლა მეორე ნახევარში აქტიურ სეზონზე გადავდივართ და ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი ტურისტი ეწევა საქართველოს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაჩქარდება წლის მეორე ნახევრიდან ტურისტების რიცხვი და ვფიქრობთ, წელს ველოდებით ტურისტების რიცხვს 5.300.000 კაცი ესტუმრება საქართველოს და დაახლოებით შემოსავლებს ვფიქრობთ, რომ იქნება 3.600.000 დოლარი, რაც დაახლოებით ტურისტების რიცხვშიც და შემოსავლების ნაწილშიც 10-12%-იანი ზრდა არის წინა წელთან შედარებით. ამ პროგნოზში რა შეიძლება განაპირობა სრულება თუ თქვათ საბაზისო თქვათ მონაცემებს დავიწყოთ, რა შეიძლება გახდეს თქვათ გადახედვის მიზეზი. ამ ეტაპზე ან ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს როგორი იქნება ტურისტების დინამიკა ივნისიდან მოყოლებული, იმიტომ რომ ივნისიდან დაიწყო ირანელების შემცირება, ირანელი ვიზიტორების და ეხლა რომ დავინახავთ, ანუ სტატისტიკა რო გამოქვეყნება, რა ტენდენცია იქნება, ან შეიძლება სხვა ქვეყნებიდანაც ანუ ვარაუდი ხო შეიძლება გამოთქვათ, რომ შემცირდეს ვიზიტორები. აი ამას რო შევხედავთ ყველაფერს, ვფიქრობთ, რომ ანუ დაახლოებით ალბათ შეიძლება ჩვენი პროგნოზი ამ ეტაპზე რო ვფიქრობთ განვაახლოთ აგვისტოში, მანამდე ვფიქრობთ, რომ შევინარჩუნოთ ის რაც გვაქვს გაკეთებული. 10-12% არის შემოსავლების და ვიზიტორების რაოდენობის სტატს. ეს იმის გათვალისწინებს, რომ ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევრიდან დაჩქარდება ზრდის ტემპი. გასაგებია. კიდევ ერთი ეს არის საერთაშორისო რეზერვების, ხუთაშორის IMF-ის გუშინ შემაჯამებელ ბრიფინგზე კიდევ ერთხელ იყო, რა თქმა უნდა, რეზერვებთან დაკავშირებით თემა წამოწეული და მიუხედავად იმისა, რომ არასაკმარისი რეზერვები გვაქვს, მაინც პოზიტიურად ფასდება მისი ზრდის ტემპი. რაც სრულებები არის. აპრილში მნიშვნელოვანი მატება გვაქვს 3.6 მილიარდ დოლარს გადააჭარბა რეზერვებმა, დაახლოებით წლიური ზრდა იყო 19% და თვიურითაც არის გაზრდილი დაახლოებით 4%. ეხლა ძირითადი მიზეზი, რამაც გაზარდა რეზერვები ჩვენი შეფასებით, არ ყოფილა აპრილში ინტერვენციები, არ შეუსყიდია ეროვნულ ბანკს, ანუ ძირითადად ეს ზრდა ასახავს ბანკებთან ოპერაციებს, ანუ როგორც მოგხსენებათ, დარეზერვების ნორმა შეიცვალა დეპოზიტებს და უცხოურ ვალუტაში და ძირითადად ეს ამ ზრდაში, ამ მაღალ ზრდაში მოიაზრება ეს თანხები. ხაზინასთან ოპერაციების კუთხითაც შეიძლება მოხდეს რეზერვების კლება ან შემცირება ამ ეტაპზე, როდესაც გამოქვეყნდება ბიუჯეტის სტატისტიკა, მაშინ დავინახავთ რა მოხდა ხაზინასთან ოპერაციებში. ამ ზრდას ამ ეტაპზე ვაფასებთ, რომ ეს ძირითადად გამოიწვია ბანკების უცხოური ვალუტის დარეზერვების ნორმის დამ. ორ ეტაპად ფაქტობრივად მე მაისიდან მოუწიოთ, რომ ეტაპურად გადაადათ. მადლობა, ევა, მიმოხილვისათვის ტრადიციულად საინტერესოდ. ჩვენ გალტენტა
მაგალითად ერთად კიდევ დაგიბრუნდებით. საინტერესო ამბავია მსოფლიო ბაზარზე ჩინეთმა მაგალითად გუშინ 60 მილიარდის ამერიკულ იმპორტს გადასახადი გაუზარდა და ამან ამერიკული ბიუჯეტი 2%-ით შეამცირა, მაგრამ დეტალებში ცოტა მოგვიანებით გოგა მელიქიძე გაგვარკვევს. გოგა შემოგვიერთდება კალტენტაგარტის სათავო ოფისიდან, იქამდე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გუშინდელი დღიდან მოყოლებული ახალი მწვანე ავტობუსები მგზავრებს 95 და 95 სამარშრუტო ხაზებზე ემსახურებიან. ეტაპობრივად განახლებადი ავტობუსების პარკის მიუხედავად პრობლემები დედაქალაქში მაინც რჩება. გაუმართავი საგზაო მუნიციპალური ტრანსპორტი, მოუწესრიგებელი მოძრაობა და ხშირი შეფერხებები მეტროპოლიტენის მუშაობაში. ეს მხოლოდ ზოგადი ჩამონათვალია იმ პრობლემებისა, რადგან დედაქალაქის მოსახლეობა საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებით ხშირად მიუთითებს. გუშინ კიდევ ერთხელ ტექნიკური ხარვეზის გამო მეტროსადგურში სამედიცინო უნივერსიტეტი მატარებელი მგზავრებისგან დაცალეს. ამის გამო გადაადგილებებს შორის ინტერვალი გაიზარდა, რამაც შესაბამისად პიკურ დროს ხალხის ნაკადის გაჭედვა და რამდენიმე წუთიანი ქაოსი გამოიწვია. რა ხდება თბილისის მეტროში და ზოგადად მუნიციპალური ტრანსპორტის გამართულობის კუთხით, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. გიორგი შარკოვი, თბილისის სატრანსპორტო კომპანიის გენერალური დირექტორი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბოლო დროს მეტროთი უნდა დავიწყო აუცილებლად საუბარი. ბოლო დროს გახშირდა ფაქტები, როდესაც საზოგადოება წუხს იმ პრობლემების გამო, რომელიც მეტროში იქნება. დაანონსდა ასევე მეტროპოლიტენის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც ეტაპობრივად ღამის საათებში უნდა შესრულდეს, იმისათვის რომ გამართულება იყოს უზრუნველყოფილი. დღეს რა სიტუაციაა თბილისის მეტროპოლიტენში? რამდენად წვავედ გვიდგას პრობლემა? იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება მიეწყო სტატისტიკურ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, რაოდენობრივად არც ისე ბევრი არ იყოს, მაგრამ ისე მიეწყო, რომ ბევრი შემთხვევა დაფიქსირდა გაუმართავობის და საჭირო გახდა ხალხის გამოყვანა მეტროდან. რა რეალობის წინაშე ვართ, ამდენ მძიმეა მდგომარეობა? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის სტუდიაში. რაც შეეხება მეტროსადგურის მდგომარეობას, არაერთხელ ითქვა, რომ
მეტროს ინფრასტრუქტურას საჭიროებს განახლებას. რამოდენიმე ათეული წელია რეალურად მნიშვნელოვანი კაპიტალური ასე ვთქვათ, დანახარჯები ამ მიმართულებით არ განხორციელებულა. მერიის მხარდაჭერით ხორციელდება მეტროპოლიტენში მნიშვნელოვანი, შეიძლება ასე ითქვას, მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რათა გაუმჯობესდეს არსებული მდგომარეობა. მაგალითად, შეიძლება ვთქვათ, რომ გასულ წელს და მიმდინარე წელს საერთაშორისო დაახლოებით 100 მილიონი ლარი არის გამოყოფილი სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის. ეს შეეხება როგორც უშუალოდ ვაგონების კაპიტალურ შეკეთებას, მაგალითად, წელს უკვე დადებული არის ხელშეკრულება მიმდინარეობს ასე ვთქვათ ტენდერი და უახლოეს დღეებში დაიდება ხელშეკრულება 15 ვაგონის კაპიტალურ შეკეთებაზე. გარდა ამისა დაგეგმილია წელსვე კიდევ 11 ვაგონის საშუალო რემონტი რომ განხორციელდეს. ჩვენ საუბრობთ ამ მიმართულებით დაახლოებით 24 მილიონი ლარის ინვესტიციაზე. გარდა ამისა, აზიის განვითარების ბანკის ანუ ამ 26 ვაგონის რეაბილიტაციაზე 24 მილიონი დაიხარჯება მიმდინარე წლის განმავლობაში. გარდა ამისა, აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება საკაბელო მეურნეობის ძალოვანი კაბელების სრული რეაბილიტაცია, ასევე განიავების სისტემის, ეგრეთ წოდებული ვენტილატორების შეცვლა. საერთო ჯამში ამ ინვესტიციის მოცულობა არის 15 მილიონი ამერიკული დოლარი. რა თქმა უნდა, ამ მნიშვნელოვანი კაპიტალური დანახარჯებისა და ინვესტიციებისა ჩვენ ხორციელებთ მიმდინარე რემონტს ბუნებრივია, ეს ეხება როგორც სალიანდაგო მეურნეობას, ეს ეხება როგორც მეტროსადგურების სარეაბილიტაციო სამუშაოებს. აქ გასათვალისწინებელია და მნიშვნელოვანია ის, რომ მერიის მხარდაჭერით ჩვენი კომპანია ხორციელებს ამ მეტროსადგურების ინფრასტრუქტურის ასე ვთქვათ მოწესრიგებას და გამახვილებულია ყურადღება, რომ თითოეული სამუშაო, რომელიც შესრულდება, უნდა იყოს ხარისხიანი და ხარისხზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არის, რომ ნებისმიერი სამუშაო, რაც გაკეთდება, გაკეთდეს გრძელვადიან პერსპექტივისთვის და არა მოკლევადიანი ეფექტის მისაღწევად. იმ ფონზე, რომ თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტი საკმაოდ დატვირთულია, მეტროს სადგურების გაჩერება ხშირ შემთხვევაში ძალიან მძიმე შედეგებამდე მივყავართ ხოლმე იმ დღის განმავლობაში სრულ ქაოსამდე მივდივართ, მაგრამ მეორე და მნიშვნელოვანი კითხვა არის, რომელიც ამ გაჩერებების ფონზე საზოგადოებაში გაჩნდა, ეს უკავშირდება უსაფრთხოებას. რამდენად უსაფრთხოა დღეს მეტროთი მგზავრობა იმის ფონზე, რომ თქვენ წამთ, რომ რამდენიმე ათეული წელია რეალურად კაპიტალური რემონტი თბილისის მეტროპოლიტენში არ ჩატარებულა. მგზავრები, რომელიც ყოველდღურად ჩადიან მეტროში და მათი გადაადგილების ერთადერთი საშუალება შეიძლება იყოს, რამაც უსაფრთხოდ უნდა გრძნობდნენ თავს. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანია უპირველეს ყოვლისა დაცული იყოს მგზავრთა უსაფრთხოება. ამ მიზნით ბუნებრივია გარდა რაც აღნიშნა იმ მნიშვნელოვანი კაპიტალური ღონისძიებებისა, მიმდინარე რემონტები ბუნებრივია ხორციელდება. მეტროპოლიტენის ასე ვთქვათ სამუშაო დროის დასრულების შემდეგ მიმდინარეობს გეგმიური შემოწმებები, როგორც საგვირაბო მეურნეობის, ასევე დეპოებში მიმდინარეობს თითეული მატარებლის შემოწმება. ის გეგმიური შემოწმება იქნება თუ მიმდინარე შემოწმება, რა თქმა უნდა, ყველა შემადგენლობას უტარდება, რათა დაცული იყოს ჩვენი მგზავრების უსაფრთხოება პირველ რიგში. რაც შეეხება იმ შემთხვევებს, რაც პერიოდულად ხდება ხოლმე, თუ გადახედავთ სტატისტიკას, რეალურად სტატისტიკური მონაცემები მეტყველებს, რომ ეს ასე ვთქვათ შეფერხებები ამ შეფერხებებს არ აქვს რაღაც ზრდადი ტენდენცია, რეალურად ეს შემთხვევები არის, მაგრამ თითეული ეს თუნდაც მგზავრის გადმოყვანა ვაგონიდან და ასე შემდეგ, ეს განპირობებულია იმ ინსტრუქციებით და იმ წესებით, რაც მეტროპოლიტენში არსებობს და ეს თითეული ეს ქმედება სწორედ გამოწვეულია იმით, რომ დაცული იყოს მგზავრთა უსაფრთხოება. ანუ როგორც არაერთხელ აღნიშნა სტატისტიკური მონაცემებიდან გამომდინარე დაზიანებები, რა თქმა უნდა, არის და ფიქსირდება თითეული შემადგენლობის მიხედვით, მაგრამ მხოლოდ მცირე ნაწილი
მიდის ასე ვთქვათ, ამას გრძნობს მხოლოდ მცირე ნაწილს გრძნობს ჩვენი მგზავრი, იმიტომ რომ ჩვენ არსებული წესების მიხედვით ვცდილობთ ეს ხარვეზი აღმოვხრათ მაქსიმალურად მოკლე დროში, მაქსიმალურად მგზავრისათვის ასე ვთქვათ დისკომფორტის შექმნის გარეშე, მაგრამ ზოგიერთი მას ხარვეზი ითხოვს იმ ინსტრუქციის შესაბამისად დამატებით ჩარევას მაგალითად შემადგენლობის ჩვენ თანხები როდესაც დავასახათ, ვაგონების შეკეთება იქნება თუ ADB-ის საერთო ხარჯი არის 36 მილიონი დავთვალეთ თქვენ მიერ დასახელებული თანხებიდან, გარდა იმისა, რასაც მერია მუდმივად სარეაბილიტაციო სამუშაოებში კიდევ გამოყოფს, აი ამ ორი თანხიდან გამომდინარე. წლის ბოლოსთვის, რაც 2019 წელს არის ასათვისებელი, თბილისის მეტროპოლიტენში არსებული, ეს ბოლო კითხვა იქნება მეტროსთან დაკავშირებით, არსებული და წლის ბოლოსთვის დაგეგმილი, ვთქვათ, შედეგების შედარება რომ გავაკეთოთ, რა გაუმჯობესებას ვარაუდობთ, რამდენად შეიძლება იკლოს. გასაგებია, რომ სტატისტიკაში დიდი აცდენა შარშანდელ ან შარშანწინდელ, ვთქვათ, რაოდენობრივად შეფერხებებთან არ გვაქვს, მაგრამ ეს ხომ უნდა მცირდებოდეს და არ გქონდეს იმის განცდა, რომ შეიძლება ეს იზრდება. ყველა ის ღონისძიება, რაც დაგეგმილია, რაც მიმდინარეობს, მიმართულია იქითკენ, რომ ეს ხარვეზების შემცირდეს ბუნებრივია. გარდა ამისა, ასევე უნდა აღნიშნოს, რომ ის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რაც შემადგენლობის განახლების თვალსაზრისით არის, ანუ არსებული ვაგონების რეაბილიტაცია, მიმართულია იქითკენ, რომ რაღაც შემოდგომისკენ ჩვენ არსებული პიკის საათში არსებული მოცდის პერიოდი დღეს არის 3 წუთი და შემომციროთ 2 წუთნახევრამდე, სწორედ ამისკენ არის მიმართული ეს ღონისძიებები. შესაბამისად განიტვირთება ამ პიკის საათში, ასე ვთქვათ, დატვირთულობა, ხალხის ნაკადი და შესაბამისად იგრძნობს ყველაფერს ვცდილობთ იმისათვის, რომ ხალხმა იგრძნოს ის შედეგები, რასაც ჩვენ ვახორციელებთ ამ მნიშვნელოვანი კაპიტალური ერთი დატვირთულობა და მეორე გამართლობის ნაწილი, ანუ ჩვენ ხალხად ცოტა სხვადასხვა თავისთავად ეს უსაფრთხოება და კომფორტი ერთნაირად მნიშვნელოვანი არის მგზავრისათვის, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ახლა კომფორტზე, რომ მათ ლოდინი არ მოუწიოთ და არის კიდევ უსაფრთხოების თემა. იყო წყლის ამოტუმბოსთან დაკავშირებით. ჩვენ ამ ეთერში გვისაუბრეთ დაახლოებით 1 წლის წინ საუბრობთ, რომ მათ შორის ის კიბეები, რომელიც მოძრავი არის მეტროსადგურებში, ფაქტობრივად არასდროს არ შეკეთებულა, ანუ ბევრი გამოწვევის წინაშეა მეტროპოლიტენი. ვერ დაგეთანხმებით, რაც შეეხება ესკალატორების კაპიტალური შეკეთებები ხორციელდება სტანდარტულად, პერიოდულად და მისი საექსპლუატაციო წესების და ნორმების შესაბამისად. თუ დააკვირდებით მეტროსადგურებს, არის ხოლმე სადგურები მიმდინარე რემონტების სადაც კეთდება, სადაც ვიზუალურად ჩანს ეს ყველაფერი. გარდა ამისა, ეს ვიზუალურად რაც ჩანს მეტროებში, მისი ტექნიკური მდგომარეობა ისეთივეა, უკეთესია თუ უარესია? ჩვენ, როგორც გითხარით, ვცდილობთ შევინარჩუნოთ მეტროსადგურის მდგომარეობა, სადგურების და მეტროპოლიტენის ზოგადად მდგომარეობა უსაფრთხოდ და ტექნიკურად გამართულ მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, საჭიროებს მეტ ინვესტიციად, მეტ დანახარჯებს, რომ განვაახლოთ ეს ინფრასტრუქტურა, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ მეტროპოლიტენი დღესდღეობით არის ერთ-ერთი უსაფრთხო ტრანსპორტი. ინვესტიციებსა და დანახარჯებს რაც შეეხება ცენტრალური ბიუჯეტიდან თბილისის მერიას დამატებითი თანხები გამოეყო ავტობუსების პარკის გასაახლებლად. ამავე დროს გარემოს დაცვით პრობლემებზე ხშირად აქცენტის გაკეთებისას ეს თემა სხვათა შორის გასული კვირის განმავლობაში თბილისის მერიასთან ვიკითხეთ კიდეც, თქვენი სამსახურის წარმომადგენელიც იყო შეიძლება მოპასუხე, მარშრუტკებთან დაკავშირებით, გამონაბოლქვის პრობლემებზე და გამართულობასთან დაკავშირებით არსებობს საზოგადოებაში ასევე ბევრი კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ ვიზუალურად ხშირად გამონაბოლქვი იმდენად მუქი არის, რომ ჩნდება კითხვა, როგორ შეიძლება რომ ტექნიკური ინსპექტირება ჰქონდეს გავლილი და აკმაყოფილებს კრიტერიუმებს. რა შეგიძლიათ გითხრათ აი ამ შფოთვების საპასუხოდ, გამონაბოლქვის ფერი, როდესაც არის ძალიან მუქი, რამდენად თანხმედრაში არის? სიმართლე გითხრათ, რაც შეეხება სამარშრუტო ტაქსებს, ეგრეთ წოდებულ მარშრუტკებს, ეს არ არის ჩვენი კომპანიის, ასე ვთქვათ, ეს კერძო კომპანია არის. შესაბამისად, დადგენილი წესით ტექნიკური დათვალიერების გავლა სავალდებულოა, აქ არანაირი, ასე ვთქვათ, კითხვა არ უნდა არსებობდეს. თქვენ არ გაქვთ კითხვები ამასთან დაკავშირებით, ეს მაინტერესებს.
ისე ვამბობ, ეს სამარშრუტო ტაქსებზე თუ მეკითხებით, ბუნებრივია ყველა ის ავტომანქანა, რაც ხაზზე დადის და ემსახურება მგზავრებს, უნდა იყოს უსაფრთხო, უნდა იყოს ტექნიკური შესაბამისობაში, რაც არის დადგენილი ნორმებით. ახლა ამაზე სხვა კომენტარის გაკეთება არ შეიძლება. გასაგებია. თუმცა მათი ხაზებზე დარჩენის ან ზოგადად ქალაქში გადაადგილების არსება კითხვის ნიშნის ქვეშ უფრო მეტად დადგა, მას შემდეგ რაც თბილისის მერმა დააყენა საკითხი ასეთი ფორმით, რომ შესაძლოა გადაიხედოს. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად აქვს თბილისის მერიას გეგმა ან ხედვა იმასთან დაკავშირებით ან რესურსი, რომ ჩანაცვლება მოხდეს და ავტობუსებით იყოს რაღაცა პერიოდის შემდეგ. ამ საკითხზე ჯობია მერიის შესაბამის სამსახურებმა გააგენო კომენტარი. ჩემი მხრიდან შემიძლია ვთქვა, რომ როგორც ვიცი, მიმდინარეობს შესაბამისი კვლევა უცხოური კომპანიის მიერ სისტრას კვლევაზე მაქვს საუბარი სწორედ და მისი კვლევის დასრულების შემდეგ გამოჩნდება ის პრიორიტეტები, როგორი მიმართულებით უნდა გამართდეს სატრანსპორტო პოლიტიკა თბილისში კერძოდ. შესაბამისად, ეხლა რაიმე კომენტარის გაკეთება ამ მიმართულებით ვერ გეტყვით, მაგრამ სისტრას კვლევის შედეგებზე დაყრდნობით მერიის შესაბამის სამსახურებები მიიღებენ გადაწყვეტილებას, როგორ წარმართონ, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო პოლიტიკას შედგომში. გასაგებია. დიდი მადლობა. მადლობა იმის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო გიორგი შარკოვი, თბილისის სატრანსპორტო კომპანიის გენერალური დირექტორი. მადლობა მას კიდევ ერთხელ. რამდენიმე წამში უკვე გოგა მელიქიძე გვერდება. საერთაშორისო ბაზრებზე არსებული მდგომარეობის ანალიზით უნდა გავაგრძელოთ ეთერი და დარწმუნებულია, რომ გოგა მელიქიძეს მცირეხნიანი პაუზის შემდეგ საინტერესო ამბები აქვს. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის სავაჭრო მოლაპარაკებები ფაქტობრივად ჩიხშია შესული. ჩინეთსა და შტატებს შორის მოსალოდნელი სავაჭრო ომის საფრთხე, ამერიკის საფონდო ინდექსების შეერყია, მაგალითად მას შემდეგ, რაც ჩინეთმა განაცხადა, რომ გარკვეულ შეზღუდვებს დააწესებდა 2%-ით იყო შემცირება. ბლუმბერგმა ისიც კი დაწერა, რომ 2019 წელს ჩინეთის ობლიგაციების ბაზარს გაკოტრება ემუქრებოდა, ვინ უფრო მეც წააგებს, ვიდრე ეკონომისტები ამას ითვლიან, ანალიტიკოსები არ კარგავენ მათ შორის იმედს, რომ დიდი ოცეულის სამიძე დონალდ ტრამპსა და სი ძინპინს შორის შეხვედრა შედგება და კონკრეტული გადაწყვეტილებით უნდა დაგვირგვინდეს კიდეც ეს შეხვედრა. რა ხდება იქამდე, ვიდრე ივნისი დადგება და უმსხვილესი ეკონომიკების მქონე 20 ქვეყნის ლიდერები იაპონიაში შეიკრიბებიან. გოგა მელიქიძე გვერდება საქმიანი ეთერში, გოგა დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობის ამივესალმებით ელემაყურებელს. შენ კარგად შეაჯამე გასული რამოდენიმე კვირა, მაგრამ აი ჩვენ გარკვეული პაუზა გქონდა და ამიტომ შევეცდები რომ მთელი ეს დინამიკა მოუყვე რაც მოხდა. პირველი 4 თვე მიმდინარე წლის მანძილზე, პირველი კვარტალი და აპრილის თვე სოფლიო საფონდო ინდექსები შეიძლება ითქვას შეუცვლელ რეჟიმში იზრდებოდნენ, თავიანთ ისტორიულ მაქსიმუმამდე იყვნენ გაზრდილები, ხოლო გასული 2 კვირის მანძილზე მნიშვნელოვანი დაწყობა განიცადეს, განსაკუთრებით გასულ კვირას მივაქცევდი ყურადღებას. მარტო გასული კვირის მანძილზე ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 2-3% შემცირდნენ, კონკრეტულად Dow დავარდა და Dow Jones დაახლოებით 2%-ით, მაგრამ წლის მანძილზე 11%-იან წას მაინც აჩვენებს. S&P 500 დავარდა 2%-ზე ოდნავ მეტი და წლის მანძილზე 14% არის გაზრდილი, Nasdaq-ი ყველაზე მეტად შემცირდა 3%-ზე მეტად და წლის მანძილზე ისევ 19-18% არის გაზრდილი. ბუნებრივია ტექნოლოგიური კომპანიებმა ყველაზე მეტი დაწოლა განიცადეს გასული კვირის მანძილზე, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვიცით, ეგენი არის სწრაფად მზარდი კომპანიები და აქციები და როგორც კი დაწოლა ხდება ბაზარზე, პირველ რიგში ეს უფრო ტექნოლოგიური კომპანიები მოდიან ხოლმე დაბლა. მთავარი მიზეზი არის ამერიკასა და ჩინეთს შორის, ესე ვთქვათ, ეკონომიკური სავაჭრო ტარიფებთან დაკავშირებული პრობლემები. ჩვენ წინა მიმოხილვაში ხშირად აღვიღვნიშნია, რომ ეს ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ტარიფების მიმართულებით დაძაბულობა თელ წელს 2019 წელს და ალბათ 2020 წელს მანძილზეც იქნებოდა მთავარი განხილვისაგანი და მთავარი ეკონომიკური მოვლენა. გასული კვირის დასაწყისში ტრამპმა ტრადიციულად ტვიტზე დაწერა, რომ იგი აპირებს ჩინეთს გაუზარდოს 25%-მდე სავაჭრო ტარიფები. ამას ბუნებრივია პირველი დაწოლა განიცადა საფონდო ბაზარზე და გასული კვირის შუაში დაახლოებით 5 შაბათისკენ 50 მილიარდის ღირებულების პროდუქციაზე გაუზარდა ტრამპმა 25%-მდე ჩინეთის ტარიფები. ანუ საუბარი იყო მოლოდინი იყო, რომ 200 მილიარდის პროდუქციაზე განიხილება ტარიფების და ამ 200 მილიარდიდან 50 მილიარდზე უკვე ტრამპა იმ სტრატეგიულ პროდუქციაზე და საქონელზე, ჩინურ ექსპორტზე
ტრამპმა გაზარდა ტარიფები 25%-მდე და ბუნებრივია ამას აი ეს არის მთავარი მიზეზი, რის გამოც გასული კვირის მანძილზე საფონდო ინდექსები მსოფლიოში ყველა საფონდო ინდექსი დაბლა წამოვიდა და მიმდინარე კვირასაც თუ შევხედოთ გუშინაც ბაზრები რო გაიხსნა, როგორც ევროპული ბაზრები, ამერიკული ბაზრები, თითქმის ყველა ინდექსი მოდიოდა დაბლა. ამ მოვლენამ მთლიანად გადაფარა ის ფაქტორი, რომ ამერიკაში და ზოგადად მსოფლიოში არის ასე ვთქვათ ფინანსური პირველი კვარტლის ფინანსური გამოქვეყნების, ფინანსური მაჩვენებლების გამოქვეყნების სეზონი და ამერიკაში კომპანიები საკმაოდ ნორმალურ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ. ყოველ შემთხვევაში ფინანსური შედეგები პირველი კვარტლის არის ანალიტიკოსების მოლოდინის ფარგლებში, თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვი, ამ ეკონომიკურმა მოვლენამ ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ სატარიფო დაძაბულობამ მთლიანად გადაფარა ეს ფაქტორი. გასულ კვირას ასევე მოხდა Uber-ის IPO, Uber-მა 8.1 მილიარდი მოიზიდა IPO-ს, ანუ აქციების პირველადი შეთავაზების საფუძველზე და მისი valuation-ი, ესე ვთქვათ, კაპიტალიზაცია 75 მილიარდი განისაზღვრა, თუმცა მე მგონი დროის თვალსაზრისით არ გაუმართლა, რომ გასული კვირა, როგორც აღნიშნე, ალბათ 2019 წლის მანძილზე ყველაზე რთული კვირა იყო გლობალური საფონდო ბაზრებისთვის და Uber-ის, ესე ვთქვათ, ღირებულება, აქციის ღირებულება, რაც ვაჭრობა დაიწყო 10% არის შემცირებული, ნახოთ ამ კვირაში როგორ განვითარდება Uber-ის აქციის ფასის დინამიკა. რაც შეეხება ობლიგაციების ბაზარს, ბუნებრივია, როცა ამერიკულ საფონდო ბაზრებზე დაწოლა ობლიგაციების მიმართულებით უფრო იზრდება ხოლმე მოთხოვნა და ზოგადად ობლიგაციების მიმართ მოთხოვნა უკვე ბოლო თვენახევარია იზრდება, იმიტომ რომ ინდექსები ისტორიულ მაქსიმუმებამდე იყვნენ გაზრდილი და ინვესტორები ამ მიმართულებით უკვე კაი ხანია თადარიგს იჭერენ. გასულ კვირას განსაკუთრებით გამართლა ინვესტორების ეს მოლოდინი და ობლიგაციების ბაზარი, როგორც სახელმწიფო ობლიგაციების ამერიკაში გამოვიყენებ ამ ინგლისურ ტერმინს T-ბილების ბაზარი მნიშვნელოვნად გაიზარდა და T-ბილების ფასი გაიზარდა. ამგვარად დაბალ რისკიანი კორპორატიული ობლიგაციების ფასიც გაიზარდა, ნუ ბუნებრივია ინვესტორები, როცა ესეთი მაღალი დაწოლა საფონდო ბაზრებზე თავიანთი პორტფელების ალოკაციას ახდენენ უფრო ასე ვთქვათ დაბალ რისკიან ფიქსების შემოსავლიან ბაზრებზე, ანუ რაც არის ობლიგაციების ბაზარი. რაც შეეხება ნავთობის ფასი გასული დაახლოებით აპრილის 20-დან ვარდება და ჩვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი commodity იყო, 44% იყო გაზრდილი ბოლო 60 კვირას თუ არ გავითვალისწინებთ, ბოლო 3 კვირის მანძილზე ნელ-ნელა ვარდება. გასულ კვირასაც მსუბუქად შემცირდა დაახლოებით 2.5%-ით, წლის მანძილზე გაზრდილი არის ინარჩუნებს და სადღაც 35%-იან ზრდას, როცა 44-45% იყო გაზრდილი აპრილის შუა მდგომარეობით. რაც შეეხება ოქროს ფასი ოდნავ გაიზარდა, რაც მოლოდინი იყო ამის, იმიტომ რომ ოქროს ფასი არის ერთადერთი მთავარი დაცვის აქტივი და ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში და გლობალურად საფონდო ინდექსები დაბლა მიდის, ინვესტორები ძირითადად განიხილავენ ოქროს და ალოკაციას ახდენენ ხოლმე ოქროში. გასულ კვირას ერთადერთი აქტივი იყო, რაც გაიზარდა, 0.5% გაიზარდა, წლის მანძილზე თითქმის არ არის გაზრდილი, 0.3% არის გაზრდილი და მოლოდინი არის ოქროს ფასი გაიზრდება თუ ამერიკაში საფონდო ინდექსები ვარდნას განაგზობს. რაც შეეხება ევროზონასაც ბუნებრივია გადაედება ხოლმე ის მაღალი რყევები და დაწოლა ამერიკაში როცა ხდება ესეთი მაღალი დაწოლა ბაზრებზე, ევროზონაში კიდევ უფრო მეტი ვარდნა დავინახეთ ძირითადი საფონდო ინდექსების STOXX 600, რომელიც ასე ვთქვათ S&P 500-ის ანალოგია, 3.5%-ით შემცირდა, ანუ 3%-ზე მეტი შემცირდა, ანუ მიმდინარე კვირაში იყო 3.5% არის შემცირებული, წლის მანძილზე 11-12%-იან ზრდას მაინც ინარჩუნებს, DAX-ი შემცირდა დაახლოებით 3%-ზე ოდნავ მეტი და წლის მანძილზე 14%-იან ზრდას ინარჩუნებს, DAX-ი არის გერმანული ინდექსი, CAC 40-ს ფრანგული ინდექსია, წლის მანძილზე 12%-იან ზრდას ინარჩუნებს, თუმცა გასული კვირის მანძილზე 2.5% შემცირდა, ანუ ევროზონაში უფრო მეტი დაწოლა დავინახეთ საფონდო ბაზრებზე. ევროზონას თავისი ბევრი პრობლემა აქვს, ევროზონამ შეამცირა ეკონომიკური ზრდა 2019 წლის მეორედ უკვე მიმდინარე წლის მანძილზე 1.3%-დან 1.2%-მდე. ამის მთავარი მიზეზი არის Brexit-თან დაკავშირებული მდოვანობა, იტალიაში განხორციელებული, იტალიაში მიმდინარე ეს ვთქვათ ეკონომიკური რესეცია და მათი საბიუჯეტო ფისკალური დეფიციტი, რომელიც მთელი რიგი განხეთქილების საგანი გახდა ევროზონასა და ევროკომისიასა და იტალიის სახელმწიფოს შორის. ერთი სიტყვით, ევროზონაში ესეთი მაღალი დაწოლა კიდევ უფრო მეტად შეიმჩნევა. ამავდროულად აღსანიშნავია ის, რომ მარტში გერმანიაში ექსპორტი გაიზარდა საკმაოდ მოულოდნელად და წარმოების მაჩვენებლები, თუმცა ევროზონაში ეს ამას არავინ არ ელოდებოდა, მაგრამ მეორე სხვა ვიძახია, რომ მიუხედავად გერმანიაში ესეთი მოულოდნელი ექსპორტის დისა, ეს ევროზონაში ეს ეკონომიკურ მდგომარეობაში დადებით ფონს ჯერჯერობით ვერ შეიტანს. რაც შეეხება აზიაში ყველა აგრეთვე საკმაოდ მაღალი ვარდნა დავინახეთ, ნიკეი
225 4.1%-ით შემცირდა, თუმცა წლის მანძილზე 6.7%-იან ზრდას მაინც ინარჩუნებს და იაპონია და გერმანია არიან ის ეკონომიკები, რომლებსაც ყველაზე მეტად გადაედება ხოლმე ამერიკასა და ჩინეთს შორის დაკავშირებული ტარიფებთან დაკავშირებული დისკუსიები და ეს ეკონომიკური მოვლენა. შესაბამისად დავინახეთ ყველაზე მაღალი ვარდნა ნიკეი 225-ის და 4.1%-ით შემცირდა. ზოგადად იაპონიაში საუბარია რომ ეს გადასახადი გაიზრდება, ეგეთ წოდებული sales tax-ი გაიზრდება დაახლოებით ოქტომბრიდან, ასევე მათ ექსპორტი შეუმცირდათ პირველი კვარტალის მანძილზე, ანუ იაპონიაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ეკონომიკური პრობლემებია, ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება ჩინეთში ყველაზე მაღალი ვარდნები დავინახეთ, საფონდო ინდექსები, ზოგადად ჩინური ინდექსები, შანხაი კომპოზიტი და CSI 300 არის მეორე ყველაზე მსხვილი ინდექსი ჩინეთში. წლის მანძილზე ყველაზე სწრაფად მზარდი ინდექსები იყვნენ. თუ გასულ ორ კვირას არ გავითვალისწინებთ 24%-მდე იყვნენ გაზრდილები, გასული კვირის მანძილზე 4.6 და 4.7% დავარდა თითოეული ინდექსი და დაახლოებით 17-18% არიან წლის მანძილზე გაზრდილები. ბუნებრივია ჩინეთზე ყველაზე მეტი დაწოლა იყო აი ამ ამბებიდან გამომდინარე, რაც გასულ კვირას მოხდა. არის გარკვეული ალტერნატიული შეხედულება ჩინეთის ეკონომიკასთან დაკავშირებით, გარკვეული აქტივების მმართველები და ანალიტიკოსები იძახიან, რომ ჩინეთის ეკონომიკა არც ისე დამოკიდებულია ექსპორტის კომპონენტზე, როგორც ამას ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები იძახიან და მათი ესე ვთქვათ ნეტ ექსპორტი მსოფლიო ეკონომიკებში არ არის ხელა წილი, რომ მას ასე ხელა სენსიტიურობა ქონდეს, თუმცა ბუნებრივია, რომ ეს ეკონომიკური მოვლენა და დინამიკა მნიშვნელოვნად აწვევს ჩინეთის ეკონომიკის განვითარებას. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, დაახლოებით 4.5% შემცირდა, წლის მანძილზე 7% არის გაზრდილი. მადლობა გოგა მიმოხილვისათვის. ტრადიციულად საინტერესო დამომწურავად თემის ჩვენთვის წარმოდგენისათვის ყოველთვის საინტერესოა ხოლმე შენთან ერთად საქმიანი დილის ეთერში მთელი მსოფლიოს გარშემო ინფორმაციის შეკრება. მადლობა კიდევ ერთხელ გოგა მელიქიძე გვერდებოდა გალტენ ტაგარტის ოფისიდან. ახლა საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ, როგორია ქვეყნის დემოგრაფიული მდგომარეობა, ამ საკითხზე ინფორმაციის ამოკითხვას Forbes Georgia მაისის ნომერში ნამდვილად მოახერხებთ, თუმცა იქამდე ანუ გაჯოხაძემ საქმიანი დილის ეთერის საშუალებით სწორედ იმ მაჩვენებლების გაცნობა გადაწყვეტა, რომელზეც ხშირად არც თუ ისე ბევრი ვიცით, თუმცა ძალიან ბევრს საუბრობთ. ნახოთ სიუჟეტი. ქვეყნის დემოგრაფიულ პრობლემებზე ხშირად ვსაუბრობთ, თუმცა ნაკლებად ვიცით ის სტატისტიკური მონაცემები თუ მაჩვენებლები, რომლებიც ამ მიმართულებით ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას საუკეთესოდ ასახავს. 2019 წლის 1 იანვრის მონაცემებით საქართველოს მოსახლეობამ დაახლოებით 3.700.000 შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 0.2%-ით ნაკლებია. 2019 წლის 1 იანვრის მდგომარეობით მამაკაცის რიცხოვნობა წინა წელთან შედარებით უცვლელია და 1.790.000-ია, ხოლო ქალების რიცხოვნობა შემცირდა 0.3%-ით და 1.922.000 შეადგინა. შესაბამისად, საქართველოს მოსახლეობის 48% მამაკაცი, ხოლო 52% ქალია. 2018 წლის მონაცემებით საქართველოს მოსახლეობის 58% ქალაქებში ცხოვრობს. თბილისის მოსახლეობა კი მთლიანი მოსახლეობის თითქმის მესამედს წარმოადგენს, ანუ მილიონზე ცოტა მეტს. საქართველოში 2018 წელს 51.128 ბავშვი დაიბადა, მათგან უმეტესობა კი დედაქალაქში. შაბათობის მიხედვით თბილისის ეთი რეგიონები მოსდევენ, როგორებიცაა აჭარა, გურია, იმერეთი, კახეთი და მცხეთა-მთიანეთი. წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 2000-ით ნაკლები ბავშვი დაიბადა. საერთო რაოდენობაში კვლავ მამრობითი სქესი ჭარბობს. 2018 წელს სულ 24.600 გოგონა და 26.538 ბიჭი დაიბადა. როგორც აღმოჩნდა, ყველაზე მეტი ახალშობილის დედა 25-დან 29 წლის ასაკისაა. Forbes-ის რეიტინგში კიდევ ერთი რიცხვია. თბილისში რეგისტრირებული ქორწინებების რაოდენობა 2%-ით არის შემცირებული. გასულ წელს დედაქალაქში 6718 რეგისტრირებული ქორწინება დაფიქსირდა. ამ მიმართულებით ცხადია, განსხვავებული რიცხვებია რეგიონებში. გურია, აჭარა, მცხეთა-მთიანეთი და შიდა ქართლი. ჩამოთვლილი რეგიონების გარდა საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში შეინიშნება რეგისტრირებული ქორწინებების შემცირების ტენდენცია. გასაკური არც ამ საუკუნეშია და არც ამ ქვეყანაში, რომ სიახლეებთან შეგვება ჭირს და კიდევ უფრო მეტად მაშინ, როცა საქმე ტექნოლოგიებთან გვაქვს. ასე დროს მანიპულირებაც მარტივია, ზღაპრების მოყოლაც და სენსიტიურ თემებზე აპელირებაც. ამაგრად რთულდება მითების მსხრევა. მითითი რეალობა გასარკვევი სწორედ ახლა ეს ამბავია. რამდენიმე დღეა მედიაში ბიტფური ჯგუფის მუშაობასთან დაკავშირებით ახალი ვერსიები გაჩნდა. მათ შორის ითქვა ისიც, რომ კომპანიას ოკუპირებულ ტერიტორიაზე რამდენიმე მაინინგ центრი აქვს და კრიპტოვალუტის მაინინგს საქართველოსთან, კონკრეტულად ენგურჰესიდან უფასოდ მიღებული ელექტროენერგიით
ახორციელებს. კითხვები და პასუხები ეფრემ ურუმაშვილისგან ბითვირი გრუპის წარმომადგენელი საქართველოში შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმები რემი, მადლობა იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობით, მადლობა რომ ხმაურიანი გამოდგა განცხადება, რომელიც ბითვირიმ გაავრცელა და შესაბამისად ის მიზეზები, რის გამოც ამ განცხადების გავრცელება გახდა საჭირო. მოდი მოგვიყვები პუნქტობრივად. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, რას წარმოადგენს ბითვირი, სად არის, საქართველოში სად არის, საქართველოს ფარგლებს გარეთ სად არის, მაგრამ მოდი დღეს ვთქვათ კიდევ ერთხელ, საქართველოში რა ლოკაციებზე აქვს ბითვირის ფერმები, ეგრეთ წოდებული, ანუ მაინინგ და დატა ცენტრების წარმოდგენილი საქართველოს ფარგლებს გარეთ სად არის? ანა მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მინდა ჯერ უშუალოდ ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რა კონტექსტში იქნა განხილული ბითვიური ჯგუფის საქმიანობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ეს მოხდა კვირა დილას, როცა გავიდა ანონსი, პიესის ანონსი, პოსტსკრიპტუმის ანონსი რუსთავის და იქნა უშუალოდ დაცვენები ბითვიურის ლოგო, ბითვიურის მფლობელობაში არსებული დატა ცენტრი თბილისში და ამ კონტექსტში იქნა განხილული, რომ ვითომ და ხორციელდებოდა ოკუპაციის ხარჯზე იაფი ელექტროენერგიის გამოყენებით აფხაზეთში ბიტკოინების წარმოება. ანუ ეს იყო კონტექსტი, რომელთაც დაიწყო დილა. შემდეგ ჩემს მიერ იქნა, ასე რომ ვთქვათ, კომუნიკაცია, ანუ მე დავურეკეთ თვითონ რუსთავის ჟურნალისტს და ვთხოვე, რომ ამასთან დაკავშირებით უშუალოდ ყოფილიყო ჩემთან ინტერვიუ, იმიტომ რომ აუცილებელი იყო, რომ მე გამეკეთებინა განმარტება. ეს ინტერვიუ შედგა დაახლოებით, ასე რომ ვთქვათ, დღის 3 საათისთვის. ეს ინტერვიუ იყო საკმაოდ ვრცელი, მინიმუმ იყო 5 წუთი. სამწუხაროდ ამ ინტერვიუდან იყო ამოჭრილი ფაქტიურად ყველაფერი და დატოვებული იყო ჩემი კომენტარი დენთან მიმართებაში, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მე საკმაოდ ბევრი ვისაუბრე ბითვიური ჯგუფთან მიმართებაში და შემდეგ საღამოს ანუ საღამოს პოსტსკრიპტუმში პირველ, ასე რომ ვთქვათ, სიუჟეტად გაუშვეს ისევ ეს თემა, ისევ ბითვიურის ლოგოს დატრიალებით, ისევ ბითვიურის მფლობელობაში არსებული დატა ცენტრის ჩვენებით, ოღონდ ბითვიური არ უხსენებიათ, როგორც ესეთი კომპანია, ოღონდ მთელი ეს ლაიტმოტივი და მთელი ეს, ასე რომ ვთქვათ, ნარატივი, აი ეს სურათები, ასე რომ ვთქვათ, ეს კადრები აწყობილი იყო ბითვიურიზე. ეს იყო ჩვენი ირიბი და დანაშაულება და ირიბი მცდელობა რომ დავედანაშაულებინეთ, რომ კომპანია ბითვიური, რომელიც არის საერთაშორისო კომპანია, Forbes-ის ბოლო კვლევებით არის ფინტეკ 50 უფსხვილეს კომპანიაში სოფლიოში. იგი ასე რომ ვთქვათ, მისი ლოკაცია არის ვაშინგტონი, ლონდონი, თბილისი, რა თქმა უნდა, კანადა, ტორონტო, იაპონია, ტოკიო და კიდევ სხვა მრავალი ლოკაცია, მათ შორის ფინეთი, ისლანდია და ამ შემდეგ. ანუ ჩვენ წარმოდგენილი ვართ მინიმუმ 10 უმსხვილეს ლოკაცია, ანუ 10 ლოკაციაზე და კომპანია ეწევა იმ საქმიანობას, რომელიც უშუალოდ უკავშირდება არა მხოლოდ მაინინგს, არამედ ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დისტრიბუციას და ამ კუთხით მსოფლიოში ვართ ლიდერები, სხვანაირად Forbes-ის 50 უმსხვილეს ფინტეკ კომპანიაში ვერ მოხვდებოდით. ჩვენს მიერ ასევე იქნა, ჩვენს მიერ ასევე იქნა გაკეთებული განცხადება, რომ თუ რუსთავი ამ პრესაჯი, ვიზე დარნობითაც რუსთავმა გაავრცელა ეს ინფორმაცია, წარმოადგენდა რაიმე სახის ირიბ ან პირდაპირ მტკიცებულებას, რომელიც რელევანტური იქნებოდა, რა თქმა უნდა, ბითვიურის მიმართებაში, ან თუ ვერ წარმოადგენდა ეს ამ მტკიცებულებებს, ჩვენს მიერ გაკეთდა განცხადება, რომ ბითვიური ჯგუფი მიმართავდა როგორც სასამართლოს, ასევე ჟურნალისტიკის ეთიკის კომისიას, რათა ამდაგვარი შავი ცილისმწამებლური, ასე ვთქვათ, პიარი არ ყოფილიყო განხორციელებული კიდევ ერთხელ ჩვენი კომპანიის მიმართ. ვინაიდან მათ მიერ მრავალჯერ იქნა გაჟღერებული ბითვიურის მიმართ ბრალდება, რომ ჩვენი კომპანიის დამფუძნებელი არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი და პლუს ამას ამის ხარჯზე ჩვენ ვიღებთ იაფ ელექტროენერგიას, ჩვენ მრავალჯერ უარყავით და ასე ვთქვათ, ვერანაირი ფაქტი ვერ იქნა მოყვანილი დღემდე, კი ბატონო, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი იყო ჩვენი დამფუძნებელი, მხოლოდ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ერთხელ ქონდა ბითვიური ჯგუფს თანაინვესტირების ფონდისგან აღებული სესხი, რომელიც 2014 წელს ავიღე და 2015 წელს ჩავანაცვლეთ საქართველოს ბანკიდან ეს სესხი და ამის შემდეგ ჩვენ არანაირი არც პირდაპირ და არც ირიბი რაიმე კავშირი არ ქონია
თანაინვესტორების ფონდთან ან ბიძინა ივანიშვილთან ასოცირებულ რომელიმე კომპანიასთან და პლუს ამას კიდევ ჩვენ აღვნიშნეთ ჩვენს განცხადებაში დღესაც რომ ვართ აბსოლუტურად ტრანსპარენტულები და გამჭირვალეები და გვაქვს საკმაოდ დიდი სოციალური პასუხისმგებლობა ამის მიმართ და ჩვენს მიერ 2018 წლის იანვარში თუ გახსოვთ ამ ეთერშიც და სხვა ეთერებშიც უშუალოდ წარმოდგენილი იყო ბიტფიურის ბუღალტერიიდან ამონარიდები, ინვოისები და ანგარიშფაქტურები ელექტროენერგიასთან მიმართებაში და მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამდაგვარი, ასე ვთქვათ, ბუღალტრული აღრიცხვის დოკუმენტების წარმოდგენა პირდაპირ ეთერში ალბათ ამ ქვეყანაში არც ერთ კომერციულ სუბიექტს არ გაუკეთებია, ეს კომერციული საიდუმლოა, მაგრამ ვინაიდან იყო ბევრი კითხვის ნიშანი ბრჭყალებში, რომ ბიტფიურის არგებობდა რაღაც პრეფერენციებით, ჩვენს მიერ მთლიანი დოკუმენტაცია იქნა გახსნილი და წარმოდგენილი. ეს იქიდან გამომდინარე, რომ ვართ ტრანსპარენტული და გამჭვირვალე ორგანიზაცია. ყოველივე ამის შემდეგ მაინც იქნა გაჟღერებული დღეს ანუ კვირას რუსთავის ეთერში რომ ჩვენ თურმე იაფ ელექტროენერგიას ვიღებდით ასევე ცილისმწამებლური და აბსოლუტური ტყუილია თვითონ რუსთავის ჟურნალისტმა თეონა ცხომელიძე მოამზადა სიუჟეტი ამ თემაზე თვითონ თეონა ცხომელიძეს ვაჩვენე 2018 წლის იანვარში მას პირადად ყველა ის დოკუმენტი რომელიც იყო ამონარიდი ბუღალტერიიდან სადაც ყველა ის ანგარიშფაქტურა რომელიც იქნა გამოწერილი თელასის მიერ ჩვენი კომპანიისადმი იყო მხოლოდ და მხოლოდ მითებული ფასი რაც იყო სემეკის მიერ დადგენილი ფასი რომელსაც იყენებენ კომერციული ოპერატორების შემთხვევაში. გასაგებია რა თქმა ანონსამდე, როდესაც ანონსი გავიდა არ იყო თქვენთან კომუნიკაცია და ინტერვიუ შესაბამისად არ ყოფილა, მას შემდეგ რაც დაუკავშირდეთ, მას შემდეგ რაც უკვე ინტერვიუ ჩაწერეთ. როდესაც ჟურნალისტი მოვიდა, იყო თუ არა რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, თქვენი მხრიდან მოთხოვნა რომ მტკიცებულება წარმოდგა და რა თქმა უნდა, ბექამე, მიშა სერშიაშვილს ვისწობ საკმაოდ კარგად და ბევრი ინტერვიუ მომიცია მისაშთვის. მიშა არის ერთ-ერთი პროფესიონალი ჟურნალისტი ამ კუთხით, ანუ ეკონომიკური მიმართულებით, მე ესე მგონია. მე მისას ვთხოვე, რომ ანუ თუ ისინი მე არ მეტყოდნენ, რომ ჰქონდა თუ არა რაიმე რელევანტური მტკიცებულება, რაზეც აკეთებდნენ სიუჟეტს, მაშინ რუსთავიორს როგორც ერთ-ერთ წამყვან არხს მოეთხოვა ამდაგვარი მტკიცებულების წარმოდგენა პრესაჯისაგან და თუ ისინი დარწმუნდებოდნენ, რომ პრესაჯის ჰქონდა ხელში რელევანტური მტკიცებულებები, რომ ამდაგვარი განცხადებები გაეკეთებინათ, მაშინ ანუ მიშასგან პასუხი იყო ასეთი ეს ინფორმაცია რემის რა კავშირი აქვს და აქვს თუ არა რაიმე კავშირი ოკუპირებულ ტერიტორიებთან ბიტფიურის აქვს თუ რა რაიმე ბიზნეს საქმიანობა ან აკავშირებს თუ რა რაიმე ბიზნეს საქმიანობა ანა კიდევ ერთხელ მინდა მთელი პასუხისმგებლობით განაცხადო რომ კომპანია ბიტფიურის ჯგუფი არანაირ შემხებლობაში არ არის ოკუპირებულ ტერიტორიასთან არც ერთ ასე ვთქვათ კონტექსტში არც არანაირი საქმიანი ურთიერთობა არ აკავშირებს არც პირდაპირ და არც ირიბად არანაირი ეკონომიკური აქტივობა არ ჰქონია იმ პირებთან ვინც ასე ვთქვათ ოპერირებენ აფხაზეთში ანუ ჩვენი კომპანიის პირდაპირ ან ირიბი კავშირი ოკუპირებულ ტერიტორიას არის გამორიცხული ამდაგვარი არც ყოფილა და არც იქნება მომავალში სადაც არ აღზრდება ოფიციალური იურისდიქცია ჩვენი ქვეყნის ამ ოკუპირებულ ნაწილზე. მე თუ იქნება რაიმე ისეთი ბატონო. საინტერესოა, იმედია რომ ამას ბიტფიურისთან ერთად მოვესწრებთ ყველანი ძალიან მალე, მაგრამ სავიდრე ამ თემაზე და იმედი მაქვს რომ აღარ იქნება თქვა რაღაცა კონკრეტული არგუმენტების გარეშე საუბარი გაგრძელებული, აუცილებლად ბიტკოინის მზარდ-ფასთან დაკავშირებით უნდა კითხო. ჯერ იყო 6,000, მე 10,000 დაუმიზნა. რა ხდება, მიუხედავად იმისა, რომ წელიწად ნახევარი თითქმის გაჩერებული იყო ბიტკოინთან დაკავშირებული ფასის ზრდის ტემპი, დღეს რა ხდება რა იმბალანსზე, მაგრამ ამაზე ცოტა რა ვიცი. აუცილებლად როგორც ბიტკოინ ასე ვთქვათ სამყაროში ტყვიან ეს პერიოდი იყო ასე ვთქვათ კრიპტო ზამთარი და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ბოლო 6 თვე, ბოლო 8 თვე ყალიბდებოდა ბიტკოინის მიმართ ასე ვთქვათ ბიტკოინის ფასთან მიმართებაში იყო მთელი რიგი ბოლედები, რომლებაც ასე ვთქვათ ჩამოაყალიბა რეალური ასე ვთქვათ განწყობები ფასთან მიმართებაში, იყო ძალიან მნიშვნელოვანი უმსხვილესი ინსტიტუციური ინვესტორების მხრიდან, რომ საბოლოოდ ჩამოყალიბებული ისინი გამოიყენებდნენ ბიტკოინს როგორც პლატფორმას თუ არ გამოიყენებდნენ, მაგალითად მოვიყვან ეს არის Fidelity, რომელმაც საბოლოოდ გააცხადა, რომ ისინი არიან მზად, რომ
გადახორციელონ ინვესტირება, ასე ვთქვათ, ბიტკოინში, პლუს ამას თვითონ Fidelity, ეს არის უმსხვილესი საპენსიო ფონდი სოფლიოში, ნომერ პირველი, ჩაატარეს შიდა კვლევა ინვესტორებში და 451 ინვესტორი იქნა გამოკითხული, 451 ინვესტორიდან 72%-მა განაცხადა მზაობა, რომ პირდაპირ გადახორციელებინათ ინვესტიცია კრიპტოვალუტაში, ხოლო დანარჩენმა თქვა, რომ ისინი თქვა მზად იყვნენ რაიმე წარმოებული ფინანსური ინსტრუმენტები ეყიდათ, რომელიც უშუალოდ დაფუძნებული იყო ამ ვალუტაზე. თვითონ ეს პერიოდი ხდებოდა ბაზრის, ასე რომ ვთქვათ, დალაგება, ხდებოდა უსხვილესი მოთამაშეების გადათამაშება, პლუს ამას ის კომპანიები, რომელმაც ბიტკოინის ფასის ვარდნას ვერ გაუძლო, რა თქმა უნდა, ბაზრიდან გავიდა. ჩვენ გახსოვთ, რომ გასულ წლებში საკმაოდ აქტუალური იყო ვოლატილობა, ყევა ბიტკოინის ფასის და ბევრი მსხვილი, ვთქვათ, ბიზნესი, მათ შორის Amazon-ი, Facebook-ი და ამ შემდეგ, მას როგორც საგადაფრთხილო ინსტრუმენტს უფრო არ ენდობოდა და ვთქვათ, არ იყენებდა თავის პლატფორმაში. ჩვენ უკვე ვარ დღეს, ასე ვთქვათ, მოცემულებაში, როცა ბიტკოინის ფასი იყო რაღაც პერიოდი გაჩერებული, ამ მოცემულობიდან მოხდა კონკრეტული, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმა და დაიწყო ბიტკოინის ფასმა ყარაძის და მოლოდინევის პოზიტიურია, ხო? თუ ჩვენ გადავხედავთ სოფლიო პრესას, მოლოდინები არის იმაზე პოზიტიური, ვიდრე ჩვენ გვეგონა, მაგალითად, რომ პაული ეს არის ამერიკელი სენატორი, რომელმაც დაახლოებით 1 კვირისი გააკეთა განცხადება, რომ ყველა ის სენატორი და კონგრესმენი, ვინც გრძალავს, ასე ვთქვათ, კრიპტოვალუტებს, ეს არის ძალიან ცუდი ტრენდი და აუცილებელია, რომ ამერიკულმა, ასე ვთქვათ, მთავრობამ მისცეს ლეგალური საფუძვლები ციფრული ვალუტების დასამკვიდრებლად ამერიკულ, ასე ვთქვათ, მოცემულობაში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, ვინაიდან თვითონ რომ პაული არის ადამიანი, რომელიც იყრის კეჭს 2020 წლის არჩევნებისათვის და მნიშვნელოვანია კიდევ ის, რომ თვითონ დამოკიდებულება ამერიკაში რადიკალურად შეიცვალა ბოლო 6 თვის განმავლობაში ბიტკოინის მიმართ. ამისი გამოძახილია თუნდაც ის, რომ გუშინ გააკეთა განცხადება Microsoft-მა, რომელმაც თქვა, რომ იგი მზად არის თავისი პლატფორმა მთლიანად გადაიტანოს blockchain bitcoin, ანუ ასე ნახსენები bitcoin blockchain პლატფორმაზე. ანუ თვითონ Microsoft-ი უმსხვილესი, ასე რომ ვთქვათ, კომპანია, რომელიც უშუალოდ ჩართულია IT ტექნოლოგიებში და არის წამყვანი კომპანია და თითქმის ყველა ჩვენთან გვაქვს შეხება, მან დაიწყო თავისი სოფტის ცენტრალიზაცია bitcoin blockchain ტექნოლოგიით, რაც უდაოდაც ალსახა აღიარება ისეთი, ვთქვათ, IT გიგანტისგან, როგორც Microsoft-ია და ზუსტად ამდაგვარი განწყობები აძლევს ტრენდს და აძლევს, ასე რომ ვთქვათ, პულს არა მარტო ბიტკოინის ფასს, არამედ კრიპტოვალუტების აქტუალურობას და მნიშვნელობას. კრიპტოზამთარი გადაგვარებული, ღამის მეფე დამარცხებულია და ეხლა მართლობა განვითარდება. ბლოკჩეინის დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი სიახლე გვექნება, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოსთვის და საქართველოსაც ძალიან საინტერესო სიახლეებს გვთავაზობენ მუდმივად ამ მიმართულებით. მადლობა არამის სტუმრობისათვის. ეფრემ ურუმაშვილი ბითვირი გრუპის წარმომადგენელი საქართველოში იყო საქმიანი დილის ეთერში. ევროკავშირის ხუთაშორის საქართველოში ციფრული ეკონომიკის და საზოგადოების მხარდასაჭერად ახალ პროგრამას იწყებს, სახელწოდებით EU for Digital პროექტის პრეზენტაცია და თემის შესახებ დისკუსია კი გუშინ ტექნოპარკში გაიმართა, რომელსაც ლევან თაღიაშვილიც ესწრებოდა და სიუჟეტი მოგვიმზადა ტექნოპარკიდან. მოდით ნახოთ რა ხდებოდა გუშინ ამ პრეზენტაციაზე. By 5G. სოფლიო 5G ინტერნეტს დიდი ინტერესით ელოდება. კომპანიები ასეულობით $1 მილიარდს ხარჯავენ იმისთვის, რომ შესაბამისი ინფრასტრუქტურა შექმნან და თანამედროვე სოფლიო ახალ ეტაპზე გადაიყვანონ. რა როლი აქვს ამ პროცესებში საქართველოს? როგორ დაეხმარება ევროკავშირი ჩვენს ქვეყანას ციფრული ეკონომიკის და საზოგადოების განვითარებაში? ტექნოპარკში კომპეტენტურმა ადამიანებმა სწორედ ამ თემაზე მსჯელობისთვის მოიყარეს თავი. ახალი პროგრამა EU for Digital საქართველოს მაღალ სიჩქარიანი ფართო-ზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარებაში დაეხმარება და სხვადასხვა პროექტებს 3 წლის განმავლობაში განახორციელებს. ეს კონკრეტული პროგრამა EU for Digital გრძელდება 3 წლის განმავლობაში. ციფრული ბაზების ჰარმონიზება გახლავთ ერთ-ერთი მთავარი შედეგი. შესაბამისად, ეს იქიდან გამომდინარე, ეს გახლავთ ძალიან კომპლექსური სფერო, რომელიც მოიცავს ინოვაციებს, ციფრული უნარების განვითარებას, ამ ყველაფრის, ესე რომ ვთქვათ, წინა პირობა, ეს გახლავთ ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის
სექტორის განვითარება. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანაში ყველას უნდა გქონდეს ხელმისაწვდომი და სწრაფი ინტერნეტი. 11 მილიონი ევრო როუმინგის ტარიფების შემცირებას, ლოჯისტიკის ჯანმრთელობის, კიბერუსაფრთხოების თუ ციფრული უნარჩვევების გაუმჯობესებას მოხმარდება. საბოლოო ჯამში საქართველოს ამ პროექტისგან დაჩქარებული ეკონომიკური ზრდა და უფრო მეტი დასაქმებული ადამიანი უნდა მიიღოს. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ გვაქვს 6 სხვადასხვა პლატფორმა, აღნიშნავ ელექტრონულ ჯანდაცვას, სადაც საქართველოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში არის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა, მას აქვს ელექტრონული პლატფორმა უკვე შემუშავებული იმისთვის, რომ პაციენტები, ექიმები სრულად იყვნენ ჩართული ელექტრონულ პლატფორმაში. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო ცდილობს გაუზიაროს თავისი გამოცდილება აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს 2025 წლისთვის. ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენს სახელმწიფო სტრუქტურებს უნდა გქონდეს 1 გიგაბიტ, ხოლო მოსახლეობას 100 მეგაბიტ წამს ინტერნეტთან მინიმუმ სიჩქარესთან წვდომა. აღნიშნულის განსავითარებლად და მისაღწევად კი ჩვენ უკვე გაწერილი გვაქვს სამოქმედო გეგმა. საქართველოს ბლოკჩეინის თუ სხვა თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგოში ნამდვილად რეგიონის პიონერი იყო. არ დავივიწყოთ არც მაინინგში მსოფლიოს სამეულში მოხვედრა. თუმცა მიუხედავად ასეთი მიღწევებისა, რეგიონებში მაღალ სიჩქარიან ინტერნეტთან წვდომა დღემდე გამოწვევად რჩება. ინტერნეტი ადამიანებს საშუალებას მისცემთ ისარგებლონ ონლაინ სერვისებით. წვდომა ჰქონდეთ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილთან და სწორედ ამის ხარჯზე შექმნან საკუთარი ბიზნესი, რამაც შესაძლოა საბოლოო ჯამში ნანატ ორნიშნიან ეკონომიკურ ზრდასთან მიგვიყვანოს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სახელმწიფო აუდიტმა განახლებული ანგარიში სამედიცინო სფეროზე მოამზადა. ანგარიში მიუთითებს, რომ გასული წლის მაისის მდგომარეობით ქვეყანაში სულ 1526 სტომატოლოგიური დაწესებულება მოქმედებდა. სააგენტოს მიერ 2015-17 წლებში განხორციელებული შემოწმების შედეგად კი გამოვლინდა, რომ შემოწმებული სტომატოლოგიური დაწესებულებების 54% ინფექციის პრევენციის და კონტროლის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. რამდენად შემაშფოთებელია რიცხვები და რა პრობლემები აქვს სტომატოლოგიურ კლინიკებს, ნინი ლონგურაშვილი არკვევდა. პირველი ეს არის დაბინძურებული ინსტრუმენტების მოთავსება სპეციალურ სასტერილიზაციო სითხეში, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დათარიღებული და დამზადებული უშუალოდ სტერილიზაციის წინ. მითითებული უნდა გქონდეს თარიღი აბსოლუტურად ყველა კონტეინერს, უნდა მოხდეს შესაბამისი გარეცხვა ინსტრუმენტების, გამოშრობა, შეფუთვა და ავტოკლავში მოთავსება, რის შედეგად შესაძლებელია პაციენტისთვის ამ ინსტრუმენტის გამოყენება. ეს არის ის ხუთი საფეხური, რომელიც ყველა სტომატოლოგიურმა კლინიკამ უნდა გაიაროს. აუდიტის ანგარიშში კი ვკითხულობთ, რომ ყველაზე მეტი დარღვევა სწორედ დეზინფექციისა და სტერილიზაციის უზრუნველყოფის პროცესში გამოვლინდა. შემოწმებული სტომატოლოგიური დაწესებულებების დაახლოებით 54%-ში გამოვლინდა სხვადასხვა ნაკლოვანებები ინფექციის პრევენციის და კონტროლის მიმართულებით.
2018 წლის მაისის მდგომარეობით ქვეყანაში სულ 1526 სტომატოლოგიური დაწესებულება მოქმედებდა. რეგულირების სააგენტოს მიერ 2015-17 წლებში განხორციელებული შემოწმების შედეგად სტომატოლოგიური დაწესებულების 54% ვერ აკმაყოფილებს ინფექციის პრევენციისა და კონტროლის მოთხოვნებს. პროცენტულად დარღვევა გამოვლენილია 2015 წელს 55%-ში, 2016 წელს 48%-ში და 2017 წელს 51%-ში. ნინო კარდავა სტომატოლოგიური კლინიკის დამფუძნებელი BMG-სთან სტერილიზაციის პროტოკოლის დაცვისა და საქართველოში ამ მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებზე საუბრობს. პაციენტის და მედპერსონალის უსაფრთხოებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სტერილიზაციის პროტოკოლის დაცვა. დღესდღეობით არის იმის საშუალება ჩვენი ასოციაციის მეშვეობით გავატაროთ გარკვეული ტიპის ტრეინინგი ჩვენს მედპერსონალს, რათა ზუსტად დავიცვათ ეს პრინციპები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დღეს შესაძლებელია ყველანაირი შედეგის მიღება და დადება სტომატოლოგიაში, თუმცა ის შედეგი, რომ დაინფიცირდეს პაციენტი, ის არასოდეს გამოსწორდება. აქედან გამომდინარე, ყველაზე მნიშვნელოვანი არის პაციენტის და მედპერსონალის უსაფრთხოება. რაც შეეხება სასტერილიზაციო საშუალებებს, საქართველოში არის არჩევანი და აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ავერჩიოთ უსაფრთხო სისტემა. თამარ ყურაშვილის სტომატოლოგიური კლინიკა დან ბლანშის დამფუძნებელი სამედიცინო დაწესებულებების რეგულირების წესზე საუბრობს. გამოიკვეთა, რომ კანონმდებლობა არ მოითხოვს შემოწმდეს სტომატოლოგიური სამედიცინო დაწესებულებების საქმიანობის საწყის ეტაპზე აკმაყოფილებენ თუ არა სავალდებულო მოთხოვნებს. ამავე დროს შესამოწმებელი დაწესებულებების შერჩევის კრიტერიუმად არ არის განსაზღვრული ახლად გახსნილი სტომატოლოგიური დაწესებულებების შემოწმება, რაც პაციენტის უსაფრთხოების რისკებს ზრდის. 2014 წელს ჯანდაცვის სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ ეს სფერო რაღაცა რეგულაციაში მოექცია, ამიტომ პირველ რიგში აღრიცხა ის კლინიკები, რაც ქვეყანაში იყო, იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტრომ ისიც კი არ იცოდა, რამდენი სტომატოლოგიური კლინიკა არსებობდა ქვეყანაში. აღმოჩნდა, რომ 1550 სტომატოლოგიური კლინიკაა ქვეყანაში და გადაწყვიტა, რომ ესენი დაერეგისტრირებინა. მხოლოდ ეს გადაწყვიტა და დღეს უბრალოდ ვიცით, რომ არსებობს ამდენი კლინიკა. როდესაც იხსნება ეს სტომატოლოგიური კლინიკა, მაშინ ამას არ ამოწმებს ჯანდაცვის სამინისტრო და ზუსტად აუდიტის დასკვნაში ერთ-ერთი მექანიზმი, როგორ უნდა განხორციელდეს პრევენცია ინფექციების არის ის, რომ პირველადი შემოწმება უნდა ჩაატაროს ჯანდაცვის სამინისტროს, რაც ჩვენ ქვეყანაში არ არის. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ინფექციის პრევენციისა და კონტროლის სისტემის ეფექტიანობის დასადგენად გატარებულმა ღონისძიებამ გამოავლინა, რომ სტომატოლოგიური დაწესებულებების 54% ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს. ინფექციის პრევენციისა და კონტროლის სისტემაზე სტომატოლოგიურ დაწესებულებებს სრულყოფილი ეფექტიანობისთვის თვეში სულ 700-800 ლარი სჭირდება. სიუჟეტის ავტორი ნინი ლონგურაშვილი გვერდება სტუდიაში. ნინი, დილა მშვიდობის. რამდენად შემაშფოთებელი აღმოჩნდა შენი აზრით მდგომარეობა, რომელიც შენ გუშინ რამდენიმე კლინიკაში ვიზიტის შემდეგ შენი აღქმით ყოველ შემთხვევაში დღეს ქვეყანაში არის? ანა, გარდა მაგისა, სტომატოლოგიურ ბიზნესში დასაქმებულების პრობლემებთან და პოზიციებთან ერთად რთულია უგულებელყოთ ოფიციალური ანგარიში, რომელშიც მითითებული არის, რომ კანონმდებლობა არ მოითხოვს შემოწმდეს სტომატოლოგიური სამედიცინო დაწესებულებები საქმიანობის დაწყების ეტაპზე და აკმაყოფილებენ თუ არა ისინი სავალდებულო მოთხოვნებს. ამავე დროს შესამოწმებელი დაწესებულებების შერჩევის კრიტერიუმად არ არის განსაზღვრული ახლად გახსნილი სტომატოლოგიური დაწესებულებების შემოწმებად, რაც პაციენტის უსაფრთხოების რისკებს ცხადია ზრდის. მნიშვნელოვანია კლინიკების პასუხისმგებლობის საკითხი და არანაკლებ მნიშვნელოვანიც სახელმწიფოს როლი. ვინ უნდა უზრუნველყოს უსაფრთხო ჯანდაცვა ან როგორ? სწორედ ამაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. თამარ გაბუნია შემოგვიერთდა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობისა და მადლობა. თემიდან რომ ხართ ჩვენთან ერთად ამ თემაზე სასაუბროთ. ქალბატონო თამარ, ჩვენ მოვისმინეთ სიუჟეტიდანაც უმეტესი წილი 54% არის ზოგად პრობლემებში და აქედან უმეტესი დარღვევა არის დეზინფექციის კუთხით. რას გეგმავს ჯანდაცვის სამინისტრო ამ მიმართულებით? ხო, იგეგმება კანონმდებლობის შეცვლა, ჩამატება იმის, რომ თუნდაც ახლად გახსნილი სტომატოლოგიურების შემოწმება დაიწყოს.
დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ძალიან საყურადღებოა და ჩვენთვის ცნობილია ეს მაჩვენებელი, რადგან რეგულირების სააგენტოს მონაცემების ემყარება ეს 54%, რაც გამოვლინდა ეს გეგმიური შემოწმების დროს. ზოგადად წინა ისტორიას რომ გადავხედოთ, სტომატოლოგიური დაწესებულებები მსგავსად ბევრი ამბულატორიული სერვისისა მოხდა მთლიანად რეგულირების მიღმა და ეს ამბავი გაგრძელდა 2005 წლიდან 2010 წლის ჩათვლით. 2010 წლიდან სამინისტრომ უკვე დაიწყო ისევ თავიდან ამბულატორიული სერვისების, განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველი ამბულატორიული სერვისების მარეგულირებელი გარემოს გამკაცრება. მაღალი რისკი ნიშნავს ამბულატორიულ სერვისს, რომელიც უკავშირდება რაიმე ინვაზიურ პროცედურას. ეს არის გინეკოლოგიური სერვისი, ოფთალმოლოგიური ამბულატორია და ასე შემდეგ. სტომატოლოგიურ დაწესებულებებთან მიმართებაში რეგულირება მოხდა 2014 წელს და ისინი დაექვემდებარა პირველ შეტყობინებას. პირველი შეტყობინებისთანავე, როგორც სიუჟეტშიც იყო აღწერილი, მარეგულირებლის შემოწმება სავალდებულო ამ ეტაპზე არ არის და შემდეგ ნებისმიერ მომენტში შეუძლია მარეგულირებელი მივიდეს იქ და შეამოწმოს, როგორ ფუნქციონირებს დაწესებულება. რა თქმა უნდა, ცალსახად იკვეთება იმის საჭიროება, რომ მეტი კონტროლი ამ მიმართულებით გვჭირდება. განსაკუთრებით თუ შევხედავთ სტრატეგიულ პრიორიტეტებს ჯანდაცვაში, რომელიც არის ჰეპატიტის ელიმინაცია სრულად, ასევე აივშიცი და სტომატოლოგიური კლინიკები უფრო მეტად სარისკოა ამ ინფექციების ტრანსმისიის თვალსაზრისით. ჰეპატიტები, აივშიცი. რა თქმა უნდა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ შევხედოთ ორივე მხარეს, ანუ პირველი რამდენად ინფრასტრუქტურა ზოგადად იძლევა იმის გარანტიას პირველი შეფასების მომენტში, რომ შემდეგ ეს დაწესებულება აწარმოებს ინფექციის კონტროლის თვალსაზრისით შესაფერის ზომებს. აქ ინფრასტრუქტურის ნაწილი შეფასება პირველ მომენტში მნიშვნელოვანია, თუმცა შემდეგ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის პროცესები, რომელიც იქ ხდება. ამ კონკრეტულ სიუჟეტშიც გვქონდა ფაქტობრივად გარდა ამ ინფრასტრუქტურული მოწყობილობისა საჭირო ფინანსებიც, იმიტომ რომ თვეში არ არის ცოტა თანხა ის რაც ჭირდებათ კონკრეტულად დეზინფექციისთვის. თამარ ყურაშვილმაც აღნიშნა, რომ სიუჟეტში რომ 800 ლარიდან იწყება ის ფასი, რაც საჭიროა იმისთვის, რომ დეზინფექცია სრულყოფილად და ეფექტიანად განხორციელდეს. სტერილიზაცია გააკეთოს და მაშინ არ უნდა იმუშაოს, ხო მარტივად. არ უნდა იმუშაოს. კლინიკა, იმიტომ რომ მე თქო. როგორ შეიძლება ამის გაკონტროლება ეს არის საინტერესო, რა თქვენ რა მექანიზმს ხედავთ, ანუ პირველადი შემოწმების გარდა როგორ შეიძლება იმაზე რაზეც თქვენ მივხვდეთ, რომ პარალელურ რეჟიმში კონტროლი ხორციელდებოდეს. რას გეგმავს სამინისტრო, თუ აქვს ეს ხედვა უკვე და როდიდან შეიძლება იყოს. აქვე აუცილებლად უნდა გითხოთ, ოღონდ მოკლედ აუდიტის სამსახური 2018 წლის მონაცემებს ეყრდნობა რაოდენობის თვალსაზრისით და 2016-17 პრობლემის თვალსაზრისით. რამე ხომ არ შეცვლილა ამ სტატისტიკაში, რადგან თქვენი მონაცემები აქვს აუდიტის სამსახურის პრინციპში გამოყენებული. არა, მაგ თვალსაზრისით, ანუ თითქმის სტაბილურად არის 50% პლუს მინუს. ეხლა აქ ვერ ვიტყვით, რომ რაღაცად კი არის მცირედი გაუმჯობესება, მაგრამ მაინც არის. ეხლა აქ ხარვეზები შეიძლება რაღაც შემთხვევაში იყოს ძალიან სწრაფად გამოსწორებადი, მაგალითად თუ მარკირება და თარიღი არ არის აღნიშნული, ხო, ესეც ითვლება, რომ არის სერიოზული ხარვეზი, თუმცა ამას უთითებს და მაშინ გამოაწორებს, მაგრამ იმის გარანტია, რომ მეორე ვიზიტზე ჩვენ ისევ იგივე ხარვეზს არ ვნახავთ, არ არსებობს, რა თქმა უნდა, ამდენად აქ მხოლოდ საკონტროლებელი ზომების გამკაცრება არ არის გამოსავალი, აქ უნდა იყოს კომპლექსური ღონისძიებები, მათ შორის ის არ არის გამოსავალი, თუ რაღაცა შუალედში მას მოუწია ვიზიტი ამ კლინიკაში და მერე აღმოჩნდა დარღვევა, იმიტომ რომ ეს შეიძლება ცალკეული ადამიანისთვის ძალიან ტრაგიკული იყოს, როცა კი, ანუ ამ შემთხვევაში იცით რა, ხა აქ ტრეინინგიც მნიშვნელოვანია სამედიცინო პერსონალის მოსახლეობის გაცნობიერებულებაც, ეხლა ყოველწლიურად იხსნება დაახლოებით 100-ზე მეტი სტომატოლოგიური დაწესებულება. ეხლა ეს 100 მეტი სტომატოლოგიური დაწესებულება, რომელიც შეიძლება ერთ ან ორ პატარიცი როგორი აქვს ამ დაწესებულებებს დაადვერთ, იმიტომ რომ ჩვენ ამ სტატისტიკას სტომატოლოგიის შემთხვევაში ხო ესე არ ვადევნებ თვალს, რადგან ძირითადად ეს არის კერძო ანაზღაურებადი. ეხლა ამ შემთხვევაში პაციენტის არჩევანის თემაც არის და რამდენად თვითონ პაციენტი ინფორმირებულია და შეუძლია გააკეთოს მეტად დიფერენცირებული არჩევანი იმასთან დაკავშირებით, სად აქვს უკეთესი გარანტია იმისთვის, რომ მიიღოს ხარისხიანი და უსაფრთხო სერვისი. რა თქმა უნდა, ეს არ ხსნის
სახელმწიფოს პასუხისმგებლობას ინფექციის კონტროლთან მიმართებაში და უფრო მეტიც არა მხოლოდ სტომატოლოგიური, ხა C-ჰეპატიტის ელიმინაციის სტრატეგიის ფარგლებში უკვე ისმის იმ სერვისების მაგალითად სერვის სალონი, სადაც ხდება ფრჩხილების დამუშავება და მცირე ინვაზიური პროცედურაა, თუმცა თუ შემთხვევით მოხდა კანის მთლიანობის დაზიანება, ესეც უკვე ინფექციის რისკის მატარებელია და ამ მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, დაავადებათა კონტროლის ცენტრი ძალიან აქტიურად მუშაობს, თუმცა ჯერ ეს აქტიური მუშაობა ითვალისწინებს მეტად საგანმანათლებლო მხარდამჭერ ზედამხედველობას, როცა მივდივართ იქ და ვხედავთ და ვეუბნებით, რომ ეს უნდა გამოსწორდეს. კაცრდება ეტაპობრივად და შეიძლება ხა ძალიან კანონი ხო არსებობს, რომელიც მათ შორის ნოზოკომიური ინფექციების გავრცელების პრევენციას მონიტორინგს მოიცავს 2014 წელს შევიდა თუ 16 წელს ბოლოს ჩასწორებები დაემატა რამდენიმე მუხლი და იქ არის მკაცრად გაწერილი მაგალითად სტაციონარში როგორ უნდა იყოს თქვა დაცული ეს არის რამხელა უნდა იყოს ოთახი თუ არის მაღალი რისკის მქონე პაციენტი და შემდეგ. ანუ ეს კანონი რეალურად მუშაობს, ანუ როდესაც შემოწმება ხდება ამ კანონის მიხედვით მოქმედებენ დაწესებულებები, რა გამოასწორა თქვა აი ამ კანონმა და მისი აღსრულების ნაწილი რამდენად კარგია დღეს. მარტო სტომატოლოგიაზე არ არის საუბარი, სტაციონარში არის პრობლემები, რომელიც ნოზოკომური ინფექციები იწვევს შემდეგ როგორც ვიცი ჯანდაცვის ხარჯებს, რომელსაც ისევ სახელმწიფო სწევს. ბატონო, აქ მთავარი თემა როგორც ძანეთ არის ნოზოკომიური ინფექციების კონტროლი. რა თქმა უნდა, არსებობს კანონი, არსებობს გაიდლაინები და არსებობს ძალიან დეტალური ინსტრუქციები სამედიცინო დაწესებულებებისთვის, როგორ ეს უნდა მოგვარდეს, მათ შორის აქ როცა ვლაპარაკობთ ღონისძიებების კატეგორიებზე, სამი ძირითადი კატეგორიაა საინჟინრო, რაც თავიდანვე როცა იგეგმება ჰოსპიტალის მშენებლობა, ეს უნდა იქნას გათვალისწინებული. აქ არის პაციენტების ნაკადები როგორ მოძრაობს, ჰაერის ნაკადი როგორ მოძრაობს, ვენტილაციის სისტემა როგორ არის აწყობილი. ეს არის ძირითადი ყველაზე ძვირად ღირებული ნაწილი, მოდით ესე ვთქვათ, რომელიც მოითხოვს ინვესტიციას თავიდანვე ინფექციის კონტროლისთვის. რა თქმა უნდა, ვიდრე ნებართვას მიიღებს სამედიცინო დაწესებულება, იქ მოწმდება, რომ ეს ყველა პირობა უნდა იყოს შესრულებული. ამის შემდეგ უკვე მოდის ადმინისტრაციული ზომები, რაც იმას ითვალისწინებს, რომ იქ სამედიცინო პერსონალი უნდა მომზადებული იყოს, შიდა უნდა იყოს პროტოკოლი და ასე შემდეგ სტანდარტული საოპერაციო პროცედურა, რასაც დაწესებულება უნდა ასრულებდეს და ასევე არის პერსონალური დაცვის ზომები, ანუ სამედიცინო პერსონალმა უნდა იცოდეს, რომ ნიღაბი უნდა გაიკეთოს, ბახილი ჩაიცვას თავზე, ну აი ესეთი ხელის დაბანის პროცედურები. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს სხვადასხვა დონეზე ამოწმებს სამინისტრო, ერთი როდესაც ნებართვა გაიცემა, ლიცენზიის ნებართვის და ასევე უკვე მიმდინარე რეგულარული შემოწმების პირობებში, რეგულარული შემოწმება არის კიდევ უფრო ჩაღრმავებული და უყურებს პროცესებს. ანუ რამდენად ეს რეალურად ხდება, თორე ხა ჩვენ რო თავიდან შენობას კი ბატონო, ამას ხო, ხა აქ ესეთი გააჩნია რა შემთხვევასთან გვაქვს საქმე. გასული წლიდან ჯანდაცვის დეპარტამენტი და დაავადებათა კონტროლის ცენტრი ასრულებს ეგრეთ წოდებულ ორ მომენტიან მონიტორინგს და ესეც არის აღწერილი აუდიტის ანგარიში, როდესაც ჯერ ექსპერტების ჯგუფი მიდის, აფასებს პროცესებს, მისცემს რჩევას, რომ თუ რაღაცა მარტივად გამოსასწორებელია, ეს გამოსწორდეს. შემდეგ მეორეჯერაც მევა გონივრულ ვადაში, ეს გონივრული ვადა განისაზღვრება იმ დარღვევიდან, რაც დარღვევაც ნახეთ და უკვე შემდეგ თუ არ მოხდა არც ერთხელ, არც მეორეჯერ არაფრის გამოსწორება, მე უკვე მარეგულირებელი ერევა და აქ შეიძლება დადგეს, რა თქმა უნდა, სანქციის საკითხიც, ასევე დადგეს ხელშეკრულების შეჩერების საკითხიც, ვიდრე არ გამოსწორდება ეს ღონისძიება. ხა როგორი ამ ყველაფრის ეფექტიანობა, ეს კიდე სხვა თემაა და ამაზე საერთაშორისო გამოცდილებაც არსებობს და რა თქმა უნდა, ჩვენც ვადევნებთ თვალს, რამდენად აი ის რაც დღეს კეთდება, იძლევა იმის საშუალებას, რომ სრულად ავიცილოთ თავიდან ნოზოკომიური ინფექციები, სრულად ეს ხმამაღალი ნათქვამია, რადგან ევროპის ქვეყნებში ალბათობა იმისი, რომ ნოზოკომიური ინფექცია გაჩნდეს, არის 100-დან 7 შემთხვევაში. განვითარებად ქვეყნებში მსგავსად საქართველოსი 100-დან 10 შემთხვევაში მოსალოდნელია, რომ მთელი ამ ინფრასტრუქტურის და ყველაფრის შემდეგ დათვლად შეიძლება ხო დანახარჯები თქვათ როგორ არის ნოზოკომური ინფექციების განვითარება. ეს ამის დათვლა ჯანდაცვის სამინისტროს შეუძლია დღეს. ამისი დათვლა არა მხოლოდ ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს, არამედ არც ერთ ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროს ესე პირდაპირ არ შეუძლია. ყველა დათვლა ემყარება ეკონომიკური სიმულირების, ან ეკონომიკურ მოდელირებას, რომელიც აი ამ დაშვებით რომ სტატისტიკურად ახლა რა ხდება, როცა გართულება, როცა საქმე გვაქვს ნოზოკომიური ინფექციასთან, აქ არის გართულება უკვე დაფიქსირებული და ამ გართულების გამო პაციენტს უწევს ცოტა უფრო დიდხანს დაყრდნოს საავტობუსში და მეტი პროცედურა. ანუ ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია დამატებით ხარჯთან, მაგრამ იმისი გამიჯნა, რომ ეს კონკრეტულად ამ ნოზოკომიურმა ინფექციამ გამოიწვია თუ რაიმე სხვა კლინიკურმა მდგომარეობამ.
პრაქტიკულად არ ხდება. თუმცა არსებობს დაფინანსების მეთოდები თავიდანვე, რომელიც პრევენციულად იძლევა იმის საშუალებას, რომ სამედიცინო დაწესებულებას კონდეს იმის ინტერესი, რომ ინვესტიცია გააკეთოს ინფექციის პრევენციაში და არა იმაში, რომ რაც შეიძლება დიდხანს გართულებული პაციენტი დააყენოს საავადმყოფოში. ანგარიშის მიხედვით, აუდიტის ანგარიშის მიხედვით წერია, რომ ინგლისში ანდოთ სისტემამ 2006-8 წლებში 97 მილიონიდან 204 მილიონ ფუნტ სტერლინგამდე დაზოგა, მხოლოდ ერთი ნოზოკომიური ინფექციის 51% შემცირების ხარჯზეო შესაბამისად, ამიტომ ვიკითხე, შეიძლება თუ არა თანხების დაზოგვა იმით, რომ თქვა რაღაცა კონკრეტულ ერთ ნოზოკომურ ინფექციას ვებიწოდოთ. თანხების დაზოგვა, რა თქმა უნდა, შეიძლება, მხოლოდ აქ საუბარია რაზე? სანქციების დაწესება დაწესებულებისთვის, რომელიც პირდაპირ მიმული იქნება, მაგალითად ვეთქვით დაწესებულებას, რომ თუ თქვენ წელს დაგიფიქსირდათ მაგალითად 100 ნოზოკომიური ინფექცია, ამის გამო თქვენ რაღაც თანხას აღარ მიიღებთ, ესეთი რამ ტექნიკურად გაუმართლებელია. თავიდან უნდა იყოს შეწონილი ეს რისკები იმ ანაზღაურების მეთოდში. ხა ბრიანდის მაგალითს რომ შეხედავთ 2006-2009, მაშინ ჩაატარეს ეს აუდიტი. ამ აუდიტის ეს ყოველწლიურად და სისტემატურ რეჟიმში ჩატარება ძალიან რთულია და აქაც არის ეკონომიკურ მოდელირებაზე ეს ყველაფერი დაფუძნებული და არა მიმდინარე რუტინულ სტატისტიკაზე. ფაქტია, რომ სტომატოლოგიური კლინიკები რაღაცა ფორმით საჭიროებენ შემოწმებას და ფაქტია ის, რომ სტატისტიკა როდესაც ნახევარზე მეტი ან თუნდაც 1% ნაკლები კლინიკების შემთხვევაში დარღვევებზე მიუთითებენ, არც ისე სახარბიელო შედეგი არის. ამიტომაც გისურვებთ იმ გეგმებში, რომელიც ამის გამოსწორებაში დაგეხმარებათ და მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. თამარ გაბუნიას ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს მასმიზლობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას იმისთვის, რომ დილიდან ჩვენთან ერთად იყო. ჩვენ კი დღევანდელ ეთერს ამით ვასრულებთ. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ ბექაბაციკაძესთან ერთად. მე ხვალ დილამდე გემშვიდობებით, დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე. ბედნიერი დღე.